ულება შედგება იჯარის ხარჯებისგან, შედგება სახელმწიფო და ხარჯებისგან, ანუ რასაც ვიხდით ასე ვთქვათ, სახელმწიფო გადასახადებს, შედგება, ანუ ეს ყველგან ესე არის, რა ქვია, თანამშრომლების, ანუ ხელფასებისგან, ანუ შედგება კომუნალური გადასახადებისგან და შედგება საბანკო სესხებისგან. აი ეს არის ხუთი მთავარი ისეთი კომპონენტი, რომლისგანაც შედგება, ანუ ჩვენი არსებობის უნარი. გამომდინარე იქიდან, რომ 100% დაიკეტა ეს კვების დაწესებულებები, ხო? დღესდღეობით, ანუ ჩვენ რო გავიხსნებით ახლა 8 რიცხვში, რა უნდა გააკეთო, ხო, ადამიანმა? დავიწყეთ და მეჯარესაც მოველაპარაკეთ იმას, რომ როდესაც გავიხსნებით, მერე გადაგიხდით. სესხებიც გადაგვივადეს და უკვე დაიწყო დარეკვა ახლა იმაზე, რომ აი 8-ში რო იხსნებით, აბა ერთი თვის თავზე ბანკებსა იმათაც უჭირთ, თავის პრობლემა აქვთ. მე არავის არ, ანუ აქ ზოგადად თემა უნდა გავშალოთ ალბათ და პრობლემაზე უნდა ვისაუბროთ და პროგნოზე, ხო? და ანუ ამ პროგნოზებამდე რომ მივიდეთ, ზუსტად იმიტომ საუბრობ ამ თემაზე. ბანკს თავის პრობლემა აქვს და გირეკავს და გეკითხება უკვე, რომ ანუ აბა სესხის გადახდის, ანუ როდის დაიწყებ ჩემს სესხის გადახდას. იქ აკავს თანამშრომლები, რომელიც ყავდა უხელფასო, უვადო შვებულებაში ზოგგან რა თქმა უნდა, ნახევარ ხელფასზე სხვადასხვანაირი ქმედებები მოხდა ამ დროს და სხვადასხვა მცირე თუ საშუალო ბიზნესმა სხვანაირი გადაწყვეტილებები მიიღო ეს საკითხი, ხო? ეხლა როდესაც გაიხსნები, ეს თანამშრომელიც უნდა დაასაქმო, ან არ უნდა დაასაქმო. და ის სახელმწიფო გადასახადები, რომლებიც თუ გინდათ აი მთელი წლის გადასახადი გვაწვება ჩვენ ეხლა მაისის ბოლოს, ხო? რომ ეს მთელი წლის ასე ვთქვათ, გადასახადი. ზოგი არის კომპანია, რომელიც ყოველთვიურად იხდიდა ამ თანხას და უკვე, ამ მაისისთვის დარჩება გადასახდელი, მაგრამ ზოგი კომპანია არის, რომელიც აი ესე ამ დროს იხდის ამ ერთ გადასახადს მთლიანს. ანუ 8-ში ჩვენ რო გავიხსნებით, პირველი იმ პრობლემის წინაშე ვდგებით, რომ გვექნება ყველა მიმართულებით, ანუ ვალები, ასე ვთქვათ, კვების დაწესებულებებს. ყველაზე კარგს, რომელსაც აქვს საკმაოდ ძლიერი ბიუჯეტი, რომელსაც აქვს საკმაოდ დაგროვილი ფინანსები და მინდა დაგარწმუნოთ, რომ კვების ბიზნესი ეს არ არის ის ბიზნესი, სადაც ჩვენ დაიგროვებ რაღაცა დიდ თანხებს, ანუ ეს არ არის ის ბიზნესი. ანუ აქ არ ხდება ესე, რომ რაღაც კონდეს დაგროვილი თანხები. ანუ დაგვაწვება ეს ყველანაირი ხარჯი. ანუ ამას ერთვის ზემოდან კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ხარჯი, რომელიც არის საოპერაციო ხარჯები, ანუ და გამომდინარე იქიდან არც ერთი ობიექტი არ ვიცი და კვების საზოგადოებრივი კვების დაწესებულება მე ახლა გამომდინარე იქიდან რომ მარტის თვეში და აპრილის თვეში ძალიან ბევრმა ხელფასები გადაიხადა რომ ასეთი საოპერაციო თანხები კონდეს ეგეც აღარ აქვს რეალურად ერთი ფაქტორი არის საოპერაციო თანხებისთვის ახლა საშუალოდ ჩვენ რასაც ვითვლით ერთი კვების დაწესებულება რომელზეც არის 80 სკამი ხო ჭირდება მიახლოებით $10,000 გახსნას თავის კვების დაწესებულება. ეს $10,000 საიდან უნდა მივშოვნოთ, ხო? ალბათ უნდა მიხვიდე ბანკთან დამატებითი სესხი უნდა მოთხოვო, ან ასე შემდეგ, ანუ აი ეს პროცესები არის. ანუ პირველი პროცესი რის წინაშეც ახლა ჩვენ ვდგავართ პირველი პრობლემის წინაშე. ეს არის ის გადასახადები, რომელიც უბრალოდ შევაჩერეთ და შევაფერხეთ და ჩვენი კარგი პარტნიორული და კადი გადამხდიანობის უნარიანობით ჩვენ პარტნიორებმა გაგვიჩერეს გადახდები, მაგრამ 8 ივნისს თუ გავიხსნებით ნებისმიერი ნორმალური ბიზნესმენი იწყებს იმაზე ფიქრს თუ როგორ გადაუხადოს, როგორ ანუ დაეხმაროს თავის მეორე პარტნიორს, იმიტომ რომ ახლა ყველას გვიჭირს და ყველა უნდა დაეხმაროთ ერთმანეთს. პირველი პროგნოზი ჩემთვის ის არის, რომ როდესაც გაიხსნება, აი შენ წერან ძალიან კარგად თქვი, 8 ივნისიდან 8 ივლისამდე, აი 8 ივლისს მოხდება უამრავი პრობლემა. ანუ ჩვენი პრობლემები იწყება ეხლა, ანუ ბიზნესში იწყება პრობლემები ეხლა. აქამდე ეს იყო უბრალოდ გავჩერდით ჩვენი ფინანსური შესაძლებლობები, რაც ქონდა, რაღაცნაირად გავწელეთ ეს და რაღაცნაირად მოლაპარაკებებით ყველამ გაიგო, რომ არსებული პრობლემა მართლა გეუბნებით ეს მთავრობიდან დაწყებული ყველა მიმართულებით, ანუ ძალიან დადებითად და კარგად ესმით ადამიანებს პრობლემები, მაგრამ აი, როდესაც უკვე ბიზნესი ჩაირთობა და ასე თუ ისე დაიწყებს მუშაობას, ხო, მაშინ ბიზნესია და აქ უკვე ჩვეულებრივი ბიზნესის კანონებია, ასე ვთქვათ და შენ რაღაცნაირად თუ გინდა რომ შენი ობიექტი აამუშავო, უნდა კონდეს, ანუ თვის ბოლოს უნდა დაუფარო შენს ყველა მომწოდებელს თანხა და ასე შემდეგ. ეს არის ერთი მთავარი პრობლემა, სადაც არის უამრავი მიმართულებით თანხები გადასახდელი. ეხლა რომ გავიხსნებით, მაშინ რა ხდება, ხო? ანუ უცებ ვთქვათ, ანუ გახსნა 8 ივნისს ეს არის, აი როგორ გითხრათ, იმედის მომცემი რაღაც ნაპერწკალი,
რომლითაც შეიძლება 9 ივნის ჩემთან მოვიდეს 3 ადამიანი და შეიძლება არ მოვიდეს. ანუ, ხო? ეს ძალიან მარტივია, იმიტომ რომ მე რასაც რესტორნებში ვაკეთებ კონსულტაციას და რომელ რესტორნებთანაც მუშაობ, მიახლოებით 3-4 ესეთი რესტორანი არის და არ მინდა დასახელება უბრალოდ რაც ისე რომ არ გამოვიდეს რომელიმე კომპეტენციას დავიცვავ მათ, ანუ ყველა რესტორანს აბსოლუტურად საშუალოდ ქონდა 65% ტურისტზე იყო მათი ბიზნესი აწყობილი. ანუ მომხმარებლის 65% იყო უცხოელი, რომელიც ხარჯავდა ამა თუ იმ რესტორანში თუ სხვა კვების დაწესებულებაში. ეხლა როგორც ფინანსის შემოგიტრიალებდი კითხვას, მაგრამ ვიცი რასაც გამცემდა, ანუ 100%-ის 75% შემოსავალი რომ მოგაკლონ, იმ ბიზნეს მეგობრებო საერთოდ აღარ აქვს აზრი. ანუ ჩემი პირადი აზრი ესეთია, ანუ რა, სამწუხაროდ ესეა. ანუ ის 45%-იც დავითვალოთ მოდით ეხლა რა, ის 45%. ლევან, ბოდიში ჩაგეჭრებით. ანუ თქვენ ამბობთ რომ მოლოდინი იმისი რომ კი ბატონო თქვათ მთავრობა გვაძლევს საშუალებას რომ გაიხსენით, ხო, მაგრამ მოლოდინი იმისი რომ რეალურად ეს ბაზრის მოთამაშეები მივლენ და გააღებენ თავიანთ ობიექტებს დაბალია. იცით რა არის? დიახ, მაგას ვამბობ ზუსტად, მაგრამ ანუ არგუმენტიც მინდა მოვიყვანო, რატოა ეს ესე, ხვდებით? ანუ, იმიტომ რომ ჩემთან მაგალითად გასტრონომიის ასოციაციაში გუშინ წინაც ქონდა, აი შაბათ დღეს შიდა შეხვედრა, სადაც 45%-ზე მეტი კვების დაწესებულებების მფლობელები ამბობენ, რომ რესტორანს არ გახსნიან უბრალოდ. იმის გამო არ გახსნიან, რომ როგორც კი გახსნიან, ბანკი მიადგება და თხოვს, რომ სესხი გადაუხადოს თვის ბოლოს, ანუ ხო, ეს ეხლა კიდე ვერ ავხსნი, ანუ უბრალოდ კი, იგივე პრობლემის ქვეშ ხარ, იგივე პროცენტები გემატება და იგივე ყველაფერი ხდება, მაგრამ უბრალოდ ვერ ავხსნი და შემოსავალი არ მაქვს ეუბნები და რაღაცა იქიდან არგუმენტირებულია, ხო ხდები, ანუ რომ არა გაქვს გამოსავალი. ეხლა როგორც გაიხსნები 2 ლარიც რო შემოგივიდეს, ეს ხო შემოსავალია და უკვე გასამართლებელი საბუთიც აღარ აქჩება, არავით არიან. და მომხმარებელიც როგორც წეგან გეუბნებოდი, აი ეს 25% რჩება. ისიც არიulis ეხლა კვების დაწესებულებაზე. იმიქიდან გამომდინარე, რომ ეს კრიზისი ჯერ აგერ ელოდებიან მეორე რაღაცა ეხლა ბოლოს გავცელდა ეს 2 კვირა არის მეორე რაღაცა ტალღას, რაღაცა ეს ინფორმაციები ვრცელდება. ასე რომ ნებისმიერი გონიერი ადამიანი და სიმართლე გითხრათ, არაგონიერი ადამიანიც კი ისეთი პრობლემის წინაშე ვდგავართ, ანუ თავს შეიკავებს მაქსიმალურად ფინანსების დახარჯვისგან. ანუ ასე რომ ჩვენ ეხლა ხო, ანუ პროგნოზი, აი სამთვიანი პროგნოზი რო გამოვიტანო, არის სრულად უიმედო, ანუ და ამას იმის გამო კი არ გეუბნებით, რომ რაღაცა თავები ჩამოვიხჩოთ და ანუ ამ შეხვედრის მერე ვთქვათ, რომ აღარაფერი გვეშველება. უბრალოდ უფრო რეალურად უნდა გვესმოდეს ჩემი აზრით პრობლემები და ანუ რაღაცა ხდება ხოლმე რა, აი მე და მაიასი დამოძესაც ქონდა იმ დღეს რაღაცა ერთმანეთში დისკუსია, რომ ხდება Facebook-ზე რაღაცა წერილები, რომ ვაიმე აი ივლისის თვიდან დაიწყება მუშაობა, რაღაცა აგვისტოში პრობლემის წინაშე ვდგავართ მეგობრებო და ამას ცოტათი ღრმად უნდა გავიაზროთ ჩემი აზრით, იმიტომ რომ პირველ ეს 3 თვე, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შევძლოთ მაქსიმალურად შემცირება ხარჯების, რომც გავხსნათ ჩვენი კვების დაწესებულებები და ანუ მაგალითად ეხლა დანიაში ყველაზე ცნობილი რესტორანი ნომას მფლობელს, რომელიც რაღაც ფანტასტიკას ჩადის და სასწაულებს ახდენს, არ ტკიოდა თავი, რომ უცებ ადგა და fine dining-გან დაიწყო 2 სახის ბურგერით მუშაობა. ანუ ადგა და ყველაფერი დაივიწყა, რაც აქამდე იცოდა ადამიანმა 15 წელიწადი და 2 სახის ბურგერით მუშაობს. ანუ უკვე თავის გადარჩენაზე არის აქ საუბარი და სიმართლე გითხრა, ერთ-ერთი პროგნოზი ეგ არის ჩემი აზრით, რომ საკვების დაწესებულებებში ვინც აი უნარი აქვს, ანუ თავი გადაირჩინოს, აი ესენი გადარჩებიან. ისე სამწუხაროდ თუ არ იქნება გააზრებული კვების დაწესებულებებისგან ეს პრობლემა, კერძო სექტორისგან, მთავრობისგან, დონორი ორგანიზაციებისგან ეს პრობლემა, ხო? ანუ აი 70% ჩვენ სფეროში გაკოტრდება კვების დაწესებულებები, ანუ რაც შეეხება ცოტა გძელვადიანს, რასაც ამბობ აი სამთვიან ჭრილში რა. აქ უკვე შალავ ალავერდაშვილს დავესესხები, რასაც ამბობს ხოლმე, აი სექტემბრის თვეს ველოდებით რა. სექტემბრის თვეში, ანუ შეიძლება რომ რაღაცა პროცენტულობა თუ ესე დაიძრა საკითხი და აგერ ეხლაც ჟღერდება რომ 1 ივნისიდან საზღვრები ივლისიდან საზღვრები იხსნება, აი სექტემბრის თვეში, ანუ ივლისში არავინ არ ჩამოვა. ანუ დამერწმუნეთ ეს საზღვრები რო გაიხსნება, მე ეს ემჯერა რომ არავინ არ ჩამოვა რა. უფრო სექტემბრისკენ დაიწყება რამოდენიმე დაჯავშნა და აი დროს ჩამოვა ხალხი, ანუ. და ერთადერთი აი სექტემბრის თვე იქნება, სადაც შეიძლება ისიც შემცირებული ძალიან
სწორი ფინანსური კონსულტაციის საფუძველზე მოხდეს რაღაცა პლუსში გასვლა. და 6 თვეში რო შევხედოთ, ხო, ანუ ამ ეტაპზე 6 თვეში მეგობრებო, ჩემი პირადი აზრით და ჩემი ანუ პარტნიორებთან კონსულტაციით თუ ჩემი გამოცდილებით მინდა გითხრათ, რომ ძალიან რთული პერიოდი გვიდგას, ანუ და აბსოლუტურად, ანუ ერთადერთი გამოსავალს მე ვხედავ, რომ მაქსიმალურად შევძლოთ შევკვეცოთ ჩვენი ხარჯები. ანუ ჩათვალეთ, რომ აი გუშინაც რაღაც პირველ არხზე იყო რაღაც ინტერვიუს ვაძლევ და უცებ საუბრის დროს გამიჩნდა ესეთი აზრი, რომ ეხლა გვაქვს პერიოდი, როდესაც აი 5 თითიდან 3 თითის მოჭრა გვიწევს, ანუ. და აი უნდა ავდგეთ და ეხლა ეს 3 თითი მოვიჭრათ, მაგრამ ეხლა როგორ უნდა გაიმეტო, ხო? ანუ ეს 3 თითი და აი ესეთ სიტუაციაში ვართ ეხლა, რომ ეს 3 თითი მოვიჭრათ თუ არ მოვიჭრათ, თუ რა უშველოთ, არ ვიცით, ანუ. ასე რომ პროგნოზები ჩემი მხრიდან ძალიან დიდი ბოდიშით რო ესე დავამძინე მე რა, მაგრამ მე რეალისტურად მინდა შევხედო და მე მგონი ჩემი საუბრიდანაც დაწყებული და აგერ დასაწყისში გლენორანჟიზეც კი ვიხუმრე, მაინც მაქვს мотиваციის განწყობა და мотивირებულად უყურებ ამ ყველაფერს და ანუ ვფიქრობ, რომ გამოსავალ სანამ არ მოვკვდებით, ადამიანი სანამ არ მოკვდება, იქამდე გამოსავალი არსებობს, ასე ვთქვათ და არაფრისაც არ გვეშინია, დიახ, აქა ვართ project manager-ები, რომელსაც 92 წელი და ის 90-იანები გვაქვს გადავლილი და ამასაც გადავიტანთ რამენერად. უბრალოდ უნდა იყოს რეალური, ძალიან მდგრადი და გონიერი ნაბიჯები გადადგმული ჩვენ სფეროში. ძალიან დიდი მადლობა ლევან, მეც გეთანხმებთ აბსოლუტურად ყველაფერში, რაზეც ისაუბრეთ და სამწუხაროდ დღეს ამის დრო ჩვენ არ მოგვეცემა, თუმცა მე დიდი სიამოვნებით თქვენთან ამაზე ვიმსჯელებ, მაშინ რა საჭირო იყო ესე მალე დაანონსება ამ საზღვრების გახსნის თუ ასე შემდეგ ყველა ობიექტებს. მე მაქვს რაღაც ჩემი მოსაზრება, რომ შეიძლება იყოს თუნდაც საერთაშორისო საზოგადოებისთვის და უცხოელი ტურისტებისთვის გზავნილი ერთგვარი, რომ ჩვენ ვართ უსაფრთხო ქვეყანა და ჩამოდით, თუმცა მეორეს მხრივ ამას შეიძლება კონდეს ნეგატიური ეფექტი თუნდაც დარგის მონაწილეებისთვის, რომ ვიღაცებმა გახსნან ისე ობიექტები და ამას მოყვის დიდი იმედგაცრუება, ისევ რომ მოუწიოთ რაღაც პერიოდის შემდეგ ისევ დახურვა და ეს ხარჯები ისევ გაწეული დარჩება. შავლა, თქვენთან მინდა რომ გადმოვიდე, ხა შეკითხვით, თქვენ ბრძანდებით სასტუმროების და რესტორნების ფედერაციის დამფუძნებელი. და ნუ გარდა ამ ორგანიზაციისა გაქვთ ძალიან დიდარი გამოცდილება უშუალოდ პრაქტიკოსი ბრძანდებით ამ მიმართულებით. ჩვენ წინა ვებინარზე ყავდა მამუკა ბერძენიშვილი მოწვეული, რომელმაც ისაუბრა აჭარაში ტურიზმთან დაკავშირებით და იქაურ რეალობაზე ისაუბრა. თუმცა და ნუ იქ არსებობს ამის შესაძლებლობა, რომ თუნდაც შიდა ტურიზმი, რასაც ჩვენ საუბრობთ ძალიან ბევრს, პირველი რაც ამოქმედება იქნება შიდა ტურიზმი, თქვათ აჭარა შიდა ტურიზმის ხარჯზე შეიძლება ნაწილობრივ ამუშავდეს, მაგრამ თბილისის შემთხვევაში აბსოლუტურად განსხვავებულად არის ალბათ ეს სიტუაცია და თბილისში არსებული განთავსების ობიექტებით რო დავიწყოთ, თითქმის სრულად არიან დამოკიდებული მე რამდენადაც ვიცი უცხოელ ტურისტებზე და ნუ კვების ობიექტების თუ სრულად არა, ძალიან დიდი ნაწილი წერა ლევანი საუბრობდა ამაზე, რომ 75% ახსენა არიან დამოკიდებული უცხოელ ტურისტებზე. აი, აქ რა შეიძლება ვთქვათ, აჭარაში და რეგიონებში კიდე არსებობს ტურისტულ ლოკაციებზე, რაც იმედი რომ ვთქვათ, ქართველები ჩავლენ და ფულს დახარჯავენ, მაგრამ თბილისში ვინ ჩამოვა? აი, აქაურ სასტუმროებს რა ბედიელით ნუ მე ლევანის მესმის აბსოლუტურად რომ ეს ნეგატივი და ცუდი პროგნოზი არ არის მარტივი მოსაცმელი, მაგრამ იდეა და მიზანი ზუსტად ეს არის, რომ რეალისტურად შევხედოთ მაქსიმალურად ამ ყველაფერს. თქვენი აზრი იქნება ძალიან საინტერესო ამასთან დაკავშირებით. გიგა ბატონო, თემა ესეთი, რომ 6 თვის წლში ვიხილავთ რაღაცას, ჩავთვალეთ, რომ არასწორია, არ გეთანხმებით, ჭრილი უნდა გავზარდოთ ერთ წლამდე, რაც არ უნდა ის ვილაპარაკოთ ახლა ჩვენ, ახლა 6 თვის მერე ყველაზე მძიმე პერიოდი იწებოდა ისედაც კორონავირუსი არ მოხდა. ამ წუთში უნდა ვილაპარაკოთ. მე არასეზონი ემთხვევა ისედაც კი ბატონო. ახლა უნდა ვილაპარაკოთ 2021 წლის რეალურად აპრილის ბოლომდე, მაისამდე. ახლა უნდა ვიმსჯელოთ სექტორი გადარჩება თუ ვერ გადარჩება. ანუ მონაცემების მიხედვით, რას პროგნოზირებს ჩემი და გავუკეთო. ჩვენ ახლა ვართ 96, 1900, 97 წლების დონეზე და ჩამოვა საქართველოს. ეს არის პერიოდი, როცა თბილისში სულ რამოდენიმე ბრენდული სასტუმროა.
ესეთი მერიოტის შერატონი, არ მინდა დასახელება, მერიოტის შერატონი და უცხოეთიდან ჩამოსული სტუმრები ძირითადად მიდიან ამ სასტუმროებში, იმიტომ რომ საქართველო ითვლებოდა, ესე ვთქვათ, არასტაბილურ ქვეყანად. და მაინც ბრენდის სახელი იყო დაცულობის გარანტია. ამ ეტაპისთვის 1 ივლისიდან რეალურად შემიძლია თქვა, რომ 20 აგვისტომდე ტურისტების ნაკადს, რომელიც დანარჩენ სასტუმროებში შეავსებს, თითქმის არ ველოდება. მე თვითონ ამ წუთში თბილისში 5 სასტუმროს მართავ, თბილისის მასწავლებელი დახმარებით და ონლაინ ჯავშნები გავხსენით 15 ივლისიდან. ჯერჯერობით არ გამომიცხადებია სასტუმროს როდის ხსნით. და დაველოდები ამ ონლაინ ჯავშნების შედეგებს. რა თქმა უნდა, ყველა ჩემ პარტნიორს ვაცნობე, რომ თუ იმეს ტურისტული ჯგუფი ეყოლება, რა თქმა უნდა, ყველას მივიღებ, თუმცა ავიღოთ ორიენტირი, რომ გავიხსნებით 15 ივლისის შემდეგ. დამერწმუნეთ 15 აგვისტომდე ჯერჯერობით არანაირი ზრა არ ჩანს, არ არის. რეალური სტუმრები, ესე ვთქვათ, სექტორისთვის შეიძლება გამოჩნდეს 15 აგვისტოს შემდეგ თბილისის მასშტაბით ვიზახი. და ერთ-ერთი თვე სექტემბერი, ჩემი აზრით, იქნება ყველაზე ესე ვთქვათ, იმედის მომცემი, იმიტომ რომ სექტემბერი თბილისისთვის იყო ხოლმე ზოგადად ყველაზე მაღალი სეზონად ითვლება თბილისში და ზოგადი დატვირთულობა სექტემბერში იყო ხოლმე 90-92%. ეხლა ჩვენ თუ 40%-ზე ავად სექტემბერში, ერთ თვეზე მაქვს ლაპარაკი, ვიქნებით ძალიან მაგრები. ეს არის ერთ თვეზე ლაპარაკი. ოქტომბერის მონაცემების მიხედვით რაღაცა 30%-ს ველოდები, ნოემბერი 10, დეკემბერი 10% დატვირთულობა ზოგადად სასტუმროების. ეს არის წლის შედეგი რეალურად, რასაც მივიღებთ, რასაც პროგნოზი გაინტერესებს. ივლისის თვეში თბილისის სასტუმროების გახსნას მე უბრალოდ ვერ ხედავ, ვერ დავინახე აზრი რატომ უნდა გავხსნე ივლისის სასტუმროები. და აგვისტოს შუა რიცხვებამდე არ ვიცი, ამ ეტაპზე უბრალოდ დავაკვირდები მოვლენების განვითარებას, მაგრამ რეალურად 15 ივლისიდან ონლაინ პლატფორმები გავხსენი და თუ ვინმე მსურველი იქნება, შევეცდები, დავაკვირდე რა და როგორ. ეს არის რეალური მდგომარეობა, რაშიც ახლა ჩვენ აღვნიშნეთ. რეალურად მინდა ვთქვა, რომ სექტორი ერთი წელი ძალიან რთულ მდგომარეობაშია და ლევანის დავეთანხმები, ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი ლევანის რესტორნებზე თქვა, სასტუმროებზეც ფიქრობს, რომ წელს შეიძლება საერთოდ არ გახსნან. მე წარმოიდგინეთ ახლა იმ ადამიანების მოლოდინი, ჩემი პერსონალის მოლოდინი და ზოგადად პერსონალის მოლოდინი, რომელსაც ახლა მოლოდინი აქვს, რომ რაღაცა ტელევიზორში გამოაცხადეს, რომ შენ შეგიძლება გაიხსნა რაღაც ივლისიდან. კი ბატონო. ეს ადამიანებს მოლოდინი გაუჩინო, რომ ჩვენ ვიხსნებით ივლისიდან. ჩვენ სამსახურში მოხვალ და ყველაფერი ისე იქნება, როგორც აქამდე იყო. ახლა რა თქმა უნდა, ახლა ჩემ თანამშრომლებს ძლიერ ახლა იმის ზოგადად საოპერაციო თანამშრომლებს ვიზახით იმის რა ქვია, გაგება ახლა მე დავიტვირთე, არ დავიტვირთე და რაღაცა ახლა ადამიანი მოდის და მუშაობს და იმას სხვა გეგმები აქვს, ხელფასელოდება, სხვა ის აქვს რა, ახლა სამსახურში მოვიდა. ამას ერთი ძალიან დიდი მნიშვნელობა. მეორე თემა არის ამ ეტაპის დასახელდა 8 ივნისიდან შეიძლება რესტორნების გახსნა. თუმცა 8 ივნისიდან ტრანსპორტის გახსნა არ იგეგმება. ანუ თემა ესეთი მე გავიხსენი, მაგრამ პერსონალი როგორ მოვიყვანო სამსახურში და ყველა პერსონალს ტაქსი გაუგზავნო, ისედაც ახლა ლევანი ძალიან კარგად ჩამოთვალა ის ისინი ხარჯები, რაც ჩვენ უკვე ისედაც დაგროვილი გვაქვს და უნდა გქონდეს. ამას კიდე დაემატოს ის, რომ მე ჩემი პერსონალი ტაქსით უნდა ვატარო სახლში. მე 8 ივნის რესტორნების გახსნას ძალიან სკეპტიკურად შევხედავდი, შეიძლება სულ თიძე ჩამოსათვლელი რესტორნები გაიხსნას თბილისში, რაც იყო 96-97 წელს. აი რა რაოდენობის რესტორნებიც მაშინ მქონდა, იმ რაოდენობის რესტორნებზე დარჩება ჩემი აზრით, შეიძლება ცოტაოდ მეტი ივნისის თვეში, ესე ვთქვათ, რესტორნები მარტივი არითმეტიკაა, უნდა ყველაფერი თვლადია. მე თუ ხარჯები ახლა ისედაც ხარჯები მაქვს ძალიან მაღალი და კიდე ამას ემატება, რომ პერსონალი ვერ მომყავს. თავის ვერ მოდის და თავის ვერ მიდის და ახლა ის ჩვენ ხო იმ ადგილას ერთ ადგილას არ ვცხოვრობ, თუ ერთი მიმართულები ხონდეთ, ხო ერთი რაღაც ერთი ბოლოდან უნდა მოვიდეს, მეორე ბოლოდან ზოგი.
მეტროთი გადაადგილდებოდა, ზოგი ავტობუსით და ანუ ეს ხალხიც კიდე სატარებელია სამსახურში. ძალიან რთული იქნება ესტონის გახსნა ამ პერიოდში. სასტუმროს გახსნას რეალურად თბილისის რახან თბილისზე ლაპარაკობთ, საერთოდ 15 ივლისამდე არც მოვიაზრებს საერთოდ რომ სასტუმრო უნდა გავხსნა. ანუ აზრათაც არ მომდის და ვთქვი კიდევაც რომ 15 ივლისამდე სასტუმროებს არ მგონია თბილისში სწორი იყოს, თუმცა ახან რეგიონები ვახსენეთ, რეგიონში სასტუმროებიც არ უნდა იყოს კარგ პოზიციაში, იგივე აჭარაშიც. შემიძლია ვთქვა, რომ წლევანდელ წელს იგივე მდგომარეობა იქნება, რაც 96-97 წელში, თუ მიდიოდი ქობულეთში დასასვენებლად, მაგალითად, მიდიოდი ბინებში, ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ კოიკების საქირავებლად. და ეს იქნება შემდეგი ეტაპი, ესე ვთქვათ, იმის, რომ წლევანდელი ზაფხული როგორ წავა. ძალიან ცოტა რაოდენობის ადამიანი, თითქმის იმ კლიენტურის 20%, ვინც სასტუმროებში რჩებოდა, წავა მხოლოდ სასტუმროებში. ეს არის ერთი მხარე. ანუ ის ჰიპოთეზა ძალიან ბევრთან ლევან ძალიან ბევრთან მქონდა ესეთი ლაპარაკი და ბევრ ადამიანს მქონდა იმის წარმოდგენა, რომ ქართველები ისინი ვინც რაღაც ტექნიკური პრობლემა გვაქვს მე მგონი ლევანთან. ლევანის ხმა რო გათიშო. ხო, აი ხა ამას ვცდილობ. ის ადამიანები, ის მასა ადამიანებს, რომელიც საზღვარგარეთ ვიდეოდა და საზღვარგარეთ ისვენებდა და წარმოდგენა იმისი, რომ ეს ადამიანები საზღვარგარეთ ისვენებდნენ და წელს ფულს დახარჯავენ საქართველოში, არის მცდარი. ლევან გათიშე. ხო, აი გაითიშა. შავა ბოდიში. ის წარმოდგენა, რომ ადამიანები მიდიოდნენ საზღვარგარეთ და წელს ვეღარ წავდნენ და ფულს დახარჯავენ საქართველოში, არის აბსოლუტურად მცდარი და ამაზე არავინ არ უნდა იფიქროს, ესეთი წარმოდგენა თითქმის არ არსებობს. მოდით დავიღოთ სტანდარტული ადამიანი, ვინ მიდიოდა ევროპაში 75-80%. ეს იყოს სტაბილური საშუალო ფენა, რომელიც რაღაც შეიძლება სესხსაც იღებდა თვის ბოლომდე, მიდიოდა იდურდა ვიზიარის შედარებით იაფასიან ბილეთს, 3-4 დღით მიდიოდა ევროპაში, რა თქმა უნდა, დასათვალიერებლად წანახავდა, ბრუნდებოდა უკან, რაც საშუალოდ უჯდებოდა რაღაცა, ჩავთვალოთ 1000 ევრომდე. რისთვისაც, ესე ვთქვათ, მოგროვებული თანხა ჰქონდა, ან სესხს იმატებდა, ანუ თვის ბოლომდე სესხულობდა, შეიძლება ეს სესხი ფული და წასულიყო დაესვენა, ანუ სტაბილურობის განცდა ჰქონდა ამ ადამიანს რა. ამ ეტაპისთვის ადამიანებმა, ზუსტად აი ამ მოწყვლადმა მასამ აი ამ ადამიანებმა დაკარგეს სამსახური, ზუსტად ეს ის ადამიანები არიან, ვისაც ძირითადად ამ კორონავირუსმა დაარტყა და ეს ის მასა, რომელიც ამ წუთში შემოსავლის გარეშე დარჩა ერთი და მეორე საკმაოდ თუ ისევ შემოსავალი აქვს, საკმაოდ ფრთხილობს, რომ ფული დახარჯოს. ეს მარტო საქართველოში არ არის ესე, ეს არის მთელ მსოფლიოში, ყველა ქვეყანა მოუწოდებს თავის მოქალაქეებს, რომ კრედიტ კარტების ცხოვრება დავასრულოთ, ანუ საკრედიტო ბარათების ცხოვრება აღარ იქნება და გავიკეთოთ ეგრეთ წოდებული ლუფტი, ანუ სეივინგი, შევინახოთ ფული იმისთვის, რომ ოქტომბრიდან კიდევ შეიძლება მეორე ტალღა გქონდეს. ამ ეტაპისთვის ყველა მოუწოდებს ასევე თავის მოქალაქეებს ცივილიზებულ სამყაროში, რომ წლევანდელ წელს თავი შეიკავონ მოგზაურობისგან და მაქსიმალურად დარჩნენ სახლში. რა თქმა უნდა, პლუს ეს პანდემიური მდგომარეობიდანაც გამომდინარე და პლუს თანხების დაზრობა. ამიტომ როგორც ესეთი შიდა ბაზრის ის სეგმენტი მაგალითად ახლა ციფრებიც მითხრას, როგორი მილიარდი ლარი გადიოდა საქართველოსთან, აბსოლუტურად აღარ არსებობს და ეს შეიძლება ისევ როგორც წეგანთქვი, ეს დარჩეს მხოლოდ 20% იმ ადამიანების, რომლებიც ჩარჩენ მოგზაურობდნენ, ეს მხოლოდ 20%-ია ლაპარაკი. შარშან ქართველი ტურისტები, რომლებიც ავსებდნენ შიდა ბაზარს, მხოლოდ 20% შეძლებს ახლა სასტუმროში დაბრუნებას. რეალურად ეს ხალხიც, ესე ვთქვათ, შიდა ბაზრის ადამიანები დამოკიდებული იყვნენ
გამოგზავნილ ფულზე ძალიან დიდი მასა, ესე ვთქვათ, ემიგრანტების მიერ გამოგზავნილ ფულზე, რომლებიც თავის შვილებს და მშობლებს აჩვენებდნენ. მე დიდი ხანი რეგიონში მუშაობდი და ძალიან ხშირად ვარ რეგიონში და ძირითადი დასვენებელი მასა იყო ის ადამიანები, რომლებიც შემოსავალს საზღვარგარეთიდან იღებდნენ, ზუსტად აი ბებია შვილიშვილის თემებით და რომელიც შიდა ბაზარზე, რა თქმა უნდა, ბიზნესით იყვნენ დაკავებული. შიდა ბაზრის ბიზნესით საკმაოდ შემცირებულია და ემიგრანტებსაც უფრო ძალიან გაუჭირდათ, შეიძლება ჩვენზე უფრო მეტად, ვიდრე ეხლა აქ ადგილზე პრობლემებია. რეალურად აქედან გამომდინარე, შემიძლია ვთქვა, რომ რეგიონალურ სასტუმროებს ძალიან გაუჭირდებათ. რეგიონებში წელს იმუშავებენ სახლები შედარებით, უფრო რა თქმა უნდა, იმათაც საკმაოდ შემცირდება შემოსავალი, თუმცა სახლები უფრო იმუშავებენ, ვიდრე სასტუმროები. სასტუმროებს საკმაოდ დიდი დარტყმა მიადგება და მგონია ადამიანმა გაუძლონ ამ გამოცდას, ზოგადად ბიზნესმა გაუძლოს ამ გამოცდას რეალურად რეგიონალურმა სასტუმროებმა არ ვიცი როგორ. Გამოდენიმე სასტუმრო შეიძლება ესე ვთქვათ, ესეთი პოპულარული სასტუმროები, მაგალითად ეხლა თუ იმაში არ ჩამეთვლება, ეხლა ლოპოტა უფრო ანუ აქვს პოტენციალი შიდა ბაზრიდან თავის შეინახოს, აქ არ არის ლაპარაკი მოგებაზე. და სულ რაღაც რამოდენიმე ციცე ჩამოსატვეს სასტუმროები შეიძლება იყოს ესე ვთქვათ, რომელიც წლევანდელ ზაფხულს გაივლის და არ გამინუსდება და ნუ პერსონალს შეინარჩუნებს და შეინახავს. განარჩენი სასტუმროები ვერ ხედავ რომ წელს ესე ვთქვათ სასტუმროები იმუშავებენ, ძირითადად მასა მაინც შეიძლება თანხები დაზოგოს. ერთი თანხების დაზოგვა, მეორე დისკომფორტი იმიდან გამომდინარე რეგულაციები უკვე ჩვენ ნახეთში და რეგულაციები და სულ დაძაბული უნდა იყოს სასტუმრო ტერიტორიაზე, სადაც გადაადგილები პირბადე უნდა გეკითხოს, ანუ უამრავი რეგულაციაა და ბევრი ადამიანი შეიძლება მაგალითად რაღაც კოტეჯი დაიქირავოს მეგობრებთან ერთად და ცალკე წავიდეს და შეაწუხებს და თავისი თან თავსაც უფრო დაცულად იგრძნობს, იმიტომ იქ სხვა უცხო ადამიანები არ იქნებიან და უფრო დაცული იქნება იმ გარემოში და ეზოშიც და რაღაცა შიდა შექმნილი სივრცე იქნება, რომ ესეთი მიმართულებით იმუშაოს შიდა ტურიზმი. რაც შეეხება გარე ტურიზმს, არ ვიცი. აი რო ავიღოთ ეხლა ჩვენ იმედი ქონდა რომ შემოვიდოთ და სომხეთი, აზერბაიჯანის ტრადიციული ქვეყნები, თუმცა ამ წუთში სომხეთიდან ნამდვილად ვერ ხედავ ტურ შემოსულ სტუმარს. ჩვენთან ისეთი მდგომარეობა აქვს, ვერც აზერბაიჯანიდან, მით უმეტეს რუსეთიდან შემიძლია ვთქვა, რომ ეხლა რუსეთიდან შემოსული ყველა ადამიანი დიდი საფრთხე მგონია ეპიდემიოლოგიურად და ანუ წლევანდელ სეზონიც შეგვიძლია ვთქვა, რომ ჩავარდა. რეალურად ჩავარდება, პროგნოზები ესეთია. შემდეგი წლის 2021 წლის მაისამდე დიდი წინსვლები არ გვექნება და ვინც გადარჩება, ანუ გადარჩენა შეიძლება ის იყოს, რომ უბრალოდ დახურო და არ გაიხსნა და იყო დახურო. ხო, აი ეგ უნდა მეკითხა, ეხლა შავო ზუსტად და ბარემ გავაგზელებ ამ ჩემს შეკითხვას. აი რას ნიშნავს ამ ბიზნესში გადარჩენა? ის რომ ერთი წელი აბსოლუტურად დავივიწყოთ ჩვენ ეს სექტორი და ვთქვათ, რომ ეხლა სხვა გზები უნდა ვეძებოთ გადარჩენაში რომ მოვიაზოთ უბრალოდ ფიზიკური გადარჩენა, რომ მატერიალურად მინიმუმ გამივახციოთ მომდევნო სეზონამდე, თუ ნიშნავს იმას, რომ რაც უარესი სცენარია ჩემი აზრით, რომ ეს ადამიანები, რომლებიც ინვესტიციებს, ეს ინვესტიცია დიდი იყო თუ პატარა არ აქვს მნიშვნელობა, ახორციელებდა ტურიზმში, შეიძლება რომ ეს ინვესტიციები ამოიღოს ამ სექტორიდან და გადაიტანოს სხვა ბიზნესში, რომელშიც უფრო მოკლევადიანად ხედავს უკუგებას და ამან შეიძლება თავის მხრივ კიდე რაღაც პრობლემების წინაშე დაგვაყენოს გზელოდაში, რომ ინფრასტრუქტურა შემცირდეს ტურიზმის მიმართულებით და ახალ პრობლემები დაგვიდგეს. არა, უყურეთ, მე ძალიან ხშირად გამოვდივარ ჩემი თავიდან გამომდინარე, რას ვაკეთებ ჩვენთან და იგივე საკეთებს ძალიან ბევრი ადამიანი. მე ამ სტაფ ან პერსონალს რაც შემეძლო მივეცი ხელს, ხო? და ანუ მეტი ვეღარ მივეცი და რაღაც ნაწილი თვეების განმავლობაში ეხლა მყავს უხელფასო. ეხლა ამ ადამიანებს, ამ უხელფასო ადამიანებს რომ გავუჩინო ბოლოდინი რომ თქვენ სამსახურში დაბრუნდით და მე ისევ უთხრა რომ იცით რა, თქვენ კი დაბრუნდით სამსახურში, თქვენ კი იმუშავეთ, მაგრამ მე ისე ვერ გიხდით ხელფასს თქვენ ნამუშევრსაც ვერ რა. ეს იქნება ჩემთვის ყველაზე დიდი ერთი იმიჯური დარტყმა, მეორე ადამიანური დარტყმა, რასაც ნიშნავს რომ
იმ ადამიანებთან მე მთლიანად დავკარგავ ჩემ ესე ვთქვათ ავტორიტეტს და მე იმ ადამიანებს დავკარგავ ფიზიკურად ნიშნავს რომ ეს ადამიანები ვამუშავე ანუ ეს პერიოდი ესმოდათ გავიგე ტელევიზორს უყურებდნენ ყველაფერი გაიგეს მაგრამ ამუშავდნენ მაგრამ მაინც ვერ იმუშავეს ამის გაგება უკვე ძალიან რთულია ადამიანისთვის რომელიც ყოველ თეთრს უყურებს უკვე ეხლა ლაპარაკია რეალურად გადარჩენაზე ჩვენ ხო არ გვაქვს ლაპარაკი ეს არის ყველაზე ესე ვთქვათ ის ფენები დამლაგებლები მიტანები ასე ვთქვათ ჯურჯის მრეცხავები ადმინისტრატორები ეს ის ფენა რომელიც დიდი შემოსავლებით არ გამოირჩეოდა არც აქამდე და არც ახლა არ ელოდება დიდ შემოსავალს თუმცა ეს ადამიანები ამ მცირე შემოსავლითაც თვეს გადიოდნენ რა როცა ადამიანს ამუშავებთ ამ მცირე შემოსავალსაც ვერ გადაუხდი ჩათვალე ეს ადამიანი შენთან აღარასოდეს აღარ მოვა და შეიძლება გიჩვენოს კიდევაც და რეალურად ბიზნესის დაკარგვა რას ნიშნავს ბიზნესის დაკარგვა ნიშნავს ადამიანების ნდობის დაკარგვას თლიანად და მე ესე ვფიქრობ რომ ჩვენი ყველას ესე ვთქვათ წარმატება თუ წარუმატებლობა დამოკიდებულია ჩვენ პერსონალზე ჩემთვის ყველაზე მთავარია ჩვენ პერსონალის კეთილდღეობა ერთი და ჩემთვის ყოველთვის პირველ ნომრად ითვლება რომ პერსონალი ქმნის ყველაფერს ანუ ადამიანები ქმნიან ყველაფერს და არა შენობა ანუ შენობა რა თქმა უნდა თავისთავად თუმცა ადამიანური სული უნდა იყოს მთავარი და წამყვანი და ჩვენ თუ ამ ადამიანებს ეხლა გაუცრუეთ იმედებით და ცრუ ესე ვთქვათ მოლოდინების შევქმნით არ ამგონია კარგი იყოს საერთოდ ზოგადად ბაზრისთვის ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დღევანდელ ერთ წელს დავაკვირდეთ როგორ მიდის და ნუ არ ვიცი ეხლა თავის გადარჩენა შეიძლება ისეც იყოს რომ უბრალოდ არ გავხსნათ ობიექტები და ჩვენ მინდა პირადად ვთქვა რომ ბანკთან მქონდა შეხვედრა საბანკო ასოციაციასთან მქონდა შეხვედრა ბანკებთან ერთად დავთვალეთ თემები ანუ 3 მილიარდი ლარი აქვს იურიდიულ პირებს ესხი და მილიარდი ნახევარი ლარი აქვს ფიზიკურ პირებს ესხი ჩვენ სექტორში. ამ ფიზიკურ პირების შეშედის როგორც მცირე მარნები, Airbnb-ის ბინები, ასევე სატრანსპორტო კომპანიები, რომლებიც ანუ კონკრეტულად ჩვენი მიმართულებით იყო და ადამიანებმა თავისი იპოთეკა ჩადესრა დელიკა იყიდა რეგიონში, სვანეთში, ხევსურეთში, თუშეთში და ასე შემდეგ და ასე. ბანკებმა ამის დიფერენციაცია გააკეთეს და 4 მილიარდი ნახევარი აქვს ამ წუთში ტურიზმის სექტორს ვალი ბანკების. ამის გადავადებას სჭირდება 140 მილიონი დოლარი. რეალურად რომ ერთი წლით ეს ესხი გადავადდეს და პირველი ჩაერთოს 2021 წლის ივნისიდან. ეს არის რეალური ციფრი, რომელიც ჩვენი აზრით სახელმწიფო უნდა ისესხოს ჩვენი სექტორისთვის და ჩვენ სექტორში დასაქმებულ როგორც იურიდიულ ასევე ფიზიკურ პირებს ერთი წლით უნდა გადავუადდეს ყველაფერი. სხვა გამოსავალს მე უბრალოდ ფიზიკურად ვერ ხედავ და ეს დიფერენციაცია რაც ახლა ხდება მესმის რომ სახელმწიფო ცდილობს დახმარებას თუმცა ამდენი დიფერენციაციით ამდენი იმას ეკუთვნის იმას არ ეკუთვნის ის იყო ეს არ იყო და რაღაცა ძალიან რთულია და ფონს ვერ გავალ და მით უმეტეს 6 თვით ფონს საერთოდ ვერ გავა 6 თვის მერე რა იქნება ნოემბერში გიც ექნება სამსახური თუ ის არა ქვია სატრანსპორტო კომპანიას თუ სასტუმრო დაიკვირდება ნოემბერი ისეც ყველაზე მკვდარ პერიოდი იქნება. ამიტომ საკმაოდ რთული პერიოდი გვედის გველის ერთი წელი. აქვე გითხავთ თქვენ აქტიურ კომუნიკაციაში ხართ იგივე მთავრობასთან, ხო? ამ ანტიკრიზისულ გეგმასთან დაკავშირებით და ასევე სხვა ინიციატივებით, რომელიც როგორც თქვენი ასოციაციის, ასევე ალიანსის ფარგლებში არსებობს და დამუშავების პროცესშია. მოკლედ მინდა მე ამ შეხვედრის ფორმატი არ არის რაღაც კონკრეტული გეგმის კრიტიკა ან პირიქით, თუმცა ალბათ კარგი იქნება მაინც მინიმალურ დონეზე შევეხოთ ამ გეგმასაც, რაც დაიგო მთავრობის მიერ და ორი სიტყვა ამაზე ვთქვათ, რა არის აქედან რეალურად პრაქტიკული და რას გამოიყენებენ აი ჩვენ მსმენელებმაც, რომლებიც ვთქვათ არიან ამ სექტორში დასაქმებულები, რეალურად გაიგონ რა სიკეთეს უნდა ელოდნენ აქედან. ორეთ იმდენად ბუნდოვანია ყველაფერი და იმდენად სხვადასხვანაირი მიმართულებით მიდის რომ მე თვითონაც პირადად გეუბნებით ჩემ ერთ-ერთ სასტუმროზე დავასახელებ სასტუმრო ციტრუსი რომელიც არის პარლამენტის უკან გახსნის დღიდან ეს სასტუმროთ არის ყოველთვის სასტუმროთ მუშაობდა დავაჭრე მაგ ბოლო 5 წელში 17 მილიონი ლარი საბიუჯეტში მაგ შეტანილი თითქმის
4.5 მილიონი არამდე, ბოლო 5 წელს 5 წელს რაც გაიხსნა სასწავლო 5 წელს გასწია. და ამ პროგრამაში ვერ მოხვდი ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ აი რო წარმოვიდგინეთ ЧПС-ია, ЧПС-ში შიგნით არის შესული, მე პატრონებს შემოიტანა რამოდენიმე საკადასტრო კოდის ქონება. ეს არის ერთი ЧПС-ის საკუთრება და უბრალოდ რამოდენიმე საკადასტრო კოდი აქვს. თუმცა ერთი გაზი მოდის, ერთ გაზის გადასახადი ერთია ЧПС-ისთვის, დენის გადასახადი ერთია, DGG ერთია, ქონება ერთია, ყველაფერი ერთია. და აღმოჩნდა, რომ მე ამ პროგრამაში ვერანაირად ვერ მოხვდი, იმიტომ რომ თურმე ერთი საკადასტრო კოდზე უნდა მქონდეს ყველაფერი, თუ არა და აზრი არ აქვს. მე ვისაც ესე თუ ისე თითქმის ყოველდღიური შეხება მაქვს ყველასთან და აი ეს ამ თემას მე თვითონ ვერ ვალაგებ, ვერ დავალაგე ეს თემა რა. მე წარმოვიდგენია რა პრობლემებშია ის ვინც არავის არ იცნობს. თავრობის პარაგრაფში მით უმეტეს და ვერ ელაპარაკება ფიზიკურად, იმიტომ რომ თემა ესეთი რომ მე რაღაც ერთხელ გამოვაცხადე ტელევიზორში და მე კითხვა გამიშთა და არავინ ესე ვთქვათ აქტიურ კომუნიკაციაში არ არის შენთან ახსნადობა ნაკლებია თუნდაც კლიპების საფუძველზე რომ რაღაც ყოველდღიურად ინფორმაცია მოდიოდეს მე არ მიმაჩნია რომ საკმარისი ინფორმაცია აქვს ხალხს და ეს შემიძლია პირადად ჩემ გამოცდილებით ითხრათ რომ დღეში საშუალოდ მასე თავიდან 100 საშუალოდ 100 ზარს და ნუ ესე ვთქვათ მესენჯერში შეტყობინებას ვიღებდი რომ მე რა გავაკეთო აი ეხლა რა მეშველება და მე გავცემდი ინფორმაციას რომელსაც მე პირადად უბრალოდ ინტერნეტში ვკითხულობდი ანუ მე ის კი რა მქონდა რომ უბრალოდ ბიჯექი და ვკითხულობდი და აი მეტი არაფერი რა და წარმოვიდგენი ეხლა ამ ადამიანებს რა ის აქვს რა ქვია ინფორმაციის ნაკლებობას განიცდის ძალიან ბევრი ადამიანი უბრალოდ მეც ვერ დამიკავშირდა და რაკნას არ იციან. ამის გარდა ძალიან ბევრი ობიექტი ვერ მოხდა, აი ობიექტები რომლებიც მაგალითად ეხლა შენდებოდა, აშენდებულია თითქმის დასამთავრებელია და საერთოდ გახსნა ვერ მოასწრო, სეზონისთვის უნდა გახსნილიყო და როგორც მოგეხსენებათ, რეალურად სეზონისთვის აპრილში იხსნება ხოლმე სასტუმროები, რომ აი მაისიდან სეზონი იხსნება და გავიხსნები და ესე ვთქვათ, გახსნის პერიოდები ბევრს აქვს და ეს სასტუმროები საერთოდ ვერ მოხდა არსებული პატარა გესტჰაუსები, რომელსაც რეალურად იპოთეკური სესხები აქვს დაღებული, თავის მთელი თავის ქონება აქვს ჩადებული, სამახმარებლო სესხები აქვს დაღებული თავის თავზე და ქონება თავისი რაც გააჩნიათ, მამაპაპეული ქონება ჩადეს ამ ბიზნესში, ესენი საერთოდ ვერ მოხდა ამ პროგრამაში რა. ეს ადამიანების მასიდან გამომდინარე, ეს არის საკმაოდ ბევრი ადამიანი, ბევრ ადამიანზე ლაპარაკი და მაგას ვიძახი რომ ესე დეფინიცია ადამიანების, ესე დეფინიცია ბიზნესების ჩემი აზრით არასწორი იყო. რა თქმა უნდა, ვინც მიიღო დახმარება იმისთვის ძალიან კარგია და ამისთვის მადლობა ისმეთი არავის არაფერი არ ეთქმის, თუმცა თემა ესეთი რომ 6 თვით ან 3 თვით რაღაცა მიიღო, მე არაფერი არ შეიცვლება და საერთოდ ჰაერში დარჩეთ ის ადამიანები, ვისაც იპოთეკური სესხი აქვს და შიში ცხოვრობს იმისთვისაც საერთოდ არაფერი არ შეიცვლება. ერთი და მე თვითონ ბანკების დარჩა ეხლა ამ ეტაპზე ბანკები სერიოზულ ზარალს განიცდიან ეხლა და რა უნდა ქნათ თვითონ ბანკებას. ანუ ამ ადამიანებს რას უზავნენ? ქონებას ყოველ წარწმენ, ხო? რეალურად რო წარწმენ რა თუნდაც ამდენი ქონება. არალიკვიდური აბსოლუტურად დღეს ეს არალიკვიდური ქონება. ამიტომ ჩემი აზრით ყველაზე სწორი გადაწყვეტილება ეხლა იქნება საერთაშორისო დონორებიდან მოვიძიოთ 140 მილიონი დოლარი, რაც ერთი მხრით დაეხმარება ბანკებს, რომ ეს არის ზუსტად პროცენტის საფასური, ერთი წელი პროცენტი იქნება როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიული პირებისთვის და ასევე ფიზიკური პირებისთვის ეს იქნება ის სერიოზული შვება მთელი სექტორისთვის, რომ ერთი წელი სახელი არ აქვს არაფერი და მარტო ფიქრობ იმაზე, როგორ გადარჩე შენი ბიზნესი, როგორ გადაარჩინო, ბიზნეს გადარჩენა ნიშნავს ტურიზმ, პერსონალი როგორ შეინახო და გახსნა კარები. ეს არის რეალობა. მინდა აუცილებლად შევეხო კომუნალურებს, კომუნალურ თემებს, რაც უკვე თითქმის თვენახევარი ამაზე სამექთან გვაქვს ურთიერთობა. როგორც მოგეხსენებათ, თუ ობიექტი გაქირავებულია და ესეთია, თითქმის 90% ობიექტები ერთი თვით უდევთ დეპოზიტი თელაში, ან ენერგოპროში
და სემეკის დადგენილებით ეს დეპოზიტი უნდა ქონდეს სუყადას რა. წარმოიდგინეთ ახლა თითო ობიექტზე საშუალოდ ზოგან 25, ზოგან 27, ზოგან 35,000 ლარი მიდევს დეპოზიტის სახით. ანუ ჩემი ფული დევს იქ. და მაშინ მე როცა მქონდა ხარჯი თვეში 25,000, ეხლა ეს ხარჯი შეიძლება იყოს 500, 600, 700 ლარი, მეტი არა. ანუ იმიტომ რომ უბრალოდ ჩართულია საგანგებო სისტემები და ანუ ვიდეო კამერები, რაღაც მარტივი რაღაცები, რაც ძალიან ცოტა ელექტროენერგიას 700 ლარამდე ელექტროენერგიას მოიწევს რა. როცა ჩვენ ვითხოვეთ რომ უბრალოდ ჩვენი ფულის რას ნიშნავს დეპოზიტი, ხო? დეპოზიტი ნიშნავს იმ დროისთვის ესე დადებულ დეპოზიტს, როცა შენ გადახდის უუნარო ხდები. დადასტურებ რომ ამწუხი ვარ გადახდის უუნარო, სახელმწიფო რეგულაციიდან გამომდინარე, უბრალოდ ფიზიკურად დახურული ვარ და ვითხოვეთ რომ ჩვენი დადებული დეპოზიტების ათვისების, ან უკან დაბრუნების კი არა, ათვისების საშუალება მოგვეცეს და ისევ ვთქვით რომ ჩვენ თუ თვეში ადრე ხარჯავთ 25,000 ლარს მაგალითად ობიექტზე, ეხლა ეს ობიექტი ხარჯავს 500, 700, ну მაქსიმუმ 1000 ლარამდე, მეც არ ხარჯავ. ეს ამის არ დაკმაყოფილება თქვენ ნახევარი ომის შემდეგ ესე ვთქვათ, ეს არ დაგვიკმაყოფილებს რაღაცა უცნაური პასუხი გითხრეს, რომ თუ ჩვენ ამას გავაკეთებთ სისტემა, ანუ ენერგეტიკული სისტემა ჩვენ შეიძლება 90-იანებში დავბრუნდეთ, იყო ჩემთვის აი პირდაპირ გითხრათ, აი იმდენად გასაოცარი, რომ ნამდვილად ვერ მივხვდი ამ პასუხს და ვერაფერი ვერ დავამტკიცეთ, ძალიან ბევრი ვიბრძოლეთ ამისთვის და უბრალოდ უარი მივიღეთ. ჩემი აზრით ეს არის არასწორი. ერთი იმ პერიოდში რომ გაზაფხული გვაქვს, მეორე და საგან გაზაფხული ნიშნავს ჭარბი ელექტროენერგიის წარმოება გვაქვს. მეორე ძალიან ბევრი ობიექტი, ანუ ხარჯვა თითქმის განახევრებულია ქვეყანაში, იმიტომ რომ ობიექტები თითქმის ძალიან დახურულია და ხარჯვის ნაწილი აღარ არის. საკმაოდ ჭარბი ელექტროენერგიის წარმოება გვაქვს და იმ დროს როცა ჭარბი ელექტროენერგია წარმოებს ქვეყანაში, ერთი ანუ მითხრეს რომ ძალიან ცუდად მითხრეს რომ ჩვენ ექსპორტ ეს იმპორტზე შემოგვაქვს და უნდა გადავიხადოთ ფული და ჩვენ ფული გვაქვს გადასახდელი. საერთოდ ვერ გავიგე რატო შემოგვაქვს ახლა ელექტროენერგიის იმპორტით. ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარი იყო რომ ახლა რაღაცას ვყიდულობ და საზღვარგარეთ ეს ფული უნდა გავიდეს და კონვერტაცია და ჩვენ მაინც ესე ვთქვათ იგივე ტარიფი დავტოვეთ და უნდა დაგეტოვებინა, რა უნდა გიხდა ახლა რატომ უნდა შემოდიოდეს ახლა ელექტროენერგიას საიდან ფიზიკურად არ უნდა შემოდიოდეს, მოხმარება გვაქვს განახევრებული ქვეყანაში და წარმოება გაზრდილი, გაზაფხული. და ნუ ესეთი არგუმენტებით როცა მეუბნებიან უარს და მთელი სექტორი ვიყავით იქ წარმოდგენილი, არ ვიცი, ვერ გავიგე სემეკის გადაწყვეტილება თელასთან და ენერგოსთან საერთოდ ის არ მაქვს რა პრეტენზია არ მაქვს სემეკთან, რომელმაც გადაწყვიტა რომ ჩვენივე დადებული დეპოზიტები არ გამგვაყენებინა. ისე შტაბიჯლები დაგვჭეროთ ეს ფული დავდეთ თუ არა პირდაპირ დაიხარჯა და ეს ფული არ არის ცოტა, ეს არის 12 მილიონი ლარი ჩვენ სექტორში დადებული დეპოზიტი. საკმაოდ დიდი თანხა. ჩავო, ძალიან დიდი მადლობა ამ მომწურავი მიმოხილვისთვის, ძალიან საინტერესო იყო თქვენი მოსაზრებები ამ ყველაფერთან დაკავშირებით და ალბათ გასათვალისწინებელი ჩვენი მსმენელებისთვის, რადგან როგორც უკვე აღნიშნეთ, თქვენ გაქვთ ძალიან დიდი გამოცდილება ამ მიმართულებით. მინდა 99 წლიდან მუშაობდა. კი ბატონო, ერთ-ერთი პიონერი იყავით ალბათ ამ საქმეში საქართველოში. მადლობა. სანამ გადავალ და მომდევნო ჯერზე მინდა გადავიდე უკვე შალვა ხეცურიანთან. მინდა რამდენიმე აწეულ ხელს ხედავ Zoom-ს აქვს ეს ფუნქცია, რომელიც გულისხმობს, რომ ანუ კითხვის დასმა უნდათ ადამიანებს. მინდა ვთხოვოთ, ეს თავიდან ვთქვი, მაგრამ ალბათ გვიან შემოგვიერთდით, რომ Q&A ჩატში მოიწეროთ თქვენი კითხვები, რადგან ამ ფორმატში თქვენ არ მოგეცემათ საშუალება, რომ თქვენი ვიდეო კამერა ჩართოთ და უშუალოდ დასვათ ეს კითხვები. შალვა ხეცურიას მივიმართავ ამ შემთხვევაში. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ დღეს ჩვენთან ერთად ჯანდებით გვაქვს საშუალება, რომ თქვენი კვალიფიციური აზრები მოვისმინოთ. შალვა ხეცურიანი მე უკვე როგორც მოგახსენეთ, არის სომელიეთა ასოციაციის პრეზიდენტი და ამავდროულად პრაქტიკოსი მეღვინე, ხო? მარან ხეცურიანის დამფუძნებელი. შალვა, მინდა მე თქვენთან ამ შემთხვევაში ღვინოსთან დაკავშირებით ვისაუბრო, ანუ ღვინის ტურიზმი ჩვენთან ერთ-ერთი მზარდია, ხო, ბოლო წლების განმავლობაში და ხედავდით ყოველ შემთხვევაში აქამდე რომ კახეთი იყო ძალიან აქტიური, თუნდაც
მცირე საოჯახო მარნების თვალსაზრისით და არა მხოლოდ ამ მიმართულებით, თუმცა ბოლო 2-3 წელი ალბათ დასავლეთშიც ძალიან ბევრი იხსნებოდა ესეთი მარნები და რა თქმა უნდა ეს შეიძლება ძალიან მსხვილ ინვესტიციებთან არ იყოს დაკავშირებული, თუმცა გარკვეულ ინვესტიციებს ალბათ ეს ოჯახებიც აკეთებდნენ და უმეტესწილად ალბათ ეს ინვესტიციები მომდინარეობდა საბანკო ვალდებულებების ხარჯზე. მინდა თქვენი მოსაზრება მოვისმინო ზოგადად ღვინის ტურიზმის მიმართულებით რა სიტუაციაა ამ პატარა მარნებს გულისხმობ მათ რა ბედი ეწევათ აი შალომ როგორც თქვა მომდევნო 4 კვარტალს მომდევნო 12 თვის განმავლობაში და ასევე ღვინოსაც შევეხოთ ზოგადად თუნდაც იგივე ინდუსტრიული წარმოების ღვინოსაც ამ მიმართულებით რა სიტუაცია გვექნება წლევანდელ წელს და რა შეღავათები იგეგმება თუნდაც ამ მიმართულებით ანუ რას უნდა ელოდეს სექტორი ამ კუთხით თქვენგან იქნება ამის მოსმენა საინტერესო დიახ ну თქვენს გიყვართ ეს სიტყვა ინდუსტრიული წარმოება როგორც ხედავ. ინდუსტრია ზოგადად წარმოებას ნიშნავს. უბრალოდ ჩვენთან რაღაცნაირად შატოსი არ იყოს სიტყვასი, რომელსაც ბევრი ჩემი მეგობარი იყენებს ამ სიტყვას, მაგრამ იდენად ფანტასტიკური ქართული სინონიმები გვაქვს, რაღაცა სულ ისე გული წყდება ხოლმე, როცა მის სინონიმებს არ ვიყენებთ, ხო? ასევე ინდუსტრიული ხდება რაღაც ნეგატიური ხშირ შემთხვევაში რაღაც კონოტაციის და ეგეც ცოტა გულგასაწყვეტი არის, როცა ასე ვთქვათ, მსხვილი მწარმოებლები და მცირე მწარმოებლები შეიძლება იშვიათად საბედნიეროდ, მაგრამ შეიძლება ფიქრობდნენ ერთმანეთზე, რომ ეს არის ინდუსტრიული რაღაცა, ნეგატიური რაღაცა, შხამქიმიკატები და ასე შემდეგ და ეს კიდევ რაღაცა სახში გაკეთებული, ნახევრად აზმარებული ღვინო ჩასხმული ბოთლში. რა თქმა უნდა, მუდმივად სიმართლე რაღაცას უგონია, რომ მაინც შუაში არის ხოლმე და აქაც ეს დაპირისპირება მე დავაზუსტებ, რომ ინდუსტრიული ნეგატიურ კონტექსტში არ მომიხსენებია პირიქით. ბრავო. იცით რა არის? რა თქმა უნდა, ეს არის რაღაც არანორმალური შემთხვევა, ხო, ეხლა რაც ხდება. და ჩემის აზრით ეს უნდა მივიღოთ უბრალოდ რომ ეს ესეა. და ნუ გვაქვს ისტორიაში რაღაც ანალოგები, როცა იყო ეს ესპანური გრიპი დაუშვათ რომელმაც არ ვიცი ეს რაღაც სასწაული მოახდინა მაშინ და იმდენი ადამიანი იმსხვერპლა და მაშინ მე მგონი ეკონომიკაზეც არავინ ფიქრობდა, ხო? ეხლა შეუდარებელი სიტუაცია, ხო, ბუნებრივია და ზარალიც ამოდენ არ იქნება და უკვე მედიცინა ისე არის რომ წარმოუდგენლად სხვაგან ვართ. ამიტომ ჩემის აზრით რაღაც აი ჩივილის და რაღაც ტირილის ამაზე დრო არ უნდა დავხარჯოთ ჩემის აზრით. ეს უბრალოდ ასია, ეს არის უბრალოდ რაღაც კატასტროფული გამოწვევა, რომლისგანაც შეიძლება რაღაც შესაძლებლობების ვიპოვოთ და ამაზე ორიენტირებას უფრო ვხედავ. ეს არის რაღაც ისეთი გადატრიალება, ისეთი აი აღრევა შეიძლება ითქვას რაღაც სტანდარტების თუ გნებავთ განსაკუთრებით დისტრიბუციის არხებში პირველ რიგში, ასევე საკომუნიკაციო არხებში იგივე, ასევე თვითონ კონტენტისა, დაუშვათ პროდუქტის, ასევე პროდუქტის თვითონ შეფუთვის, ну შეფუთვას გულისხმობ ზოგადად შეფუთვას ხო, პრომოუშენის არხების. იმდენად საინტერესო ასე ვთქვათ, ცვლილებების მოწმეები შეიძლება გავხდეთ. მე ვერ ვიტყვი რაღაც გიგანტური ცვლილებები იქნება აი უახლოეს თვეებში, მაგრამ უახლოეს წლების ჭრილში ისინი უფრო საინტერესო იქნებიან. ეხლა შეიძლება ისეთი რაღაც საინტერესო რაღაცები გაჩნდეს, რომელიც უფრო 2021-2022-ში შეიძლება გამოვლინდეს, მე გულისხმობ ეხლა უფრო შესაძლებლობების კუთხით. რა თქმა უნდა, პირველი ეს 1 წელი რთული იქნება, რბილად რო ვთქვა, ძალიან რთული იქნება ყველასთვის, არა მარტო დიდი მწარმოებლებისთვის და მცირე მწარმოებლებისთვის, ასევე საშუალო მწარმოებლებისთვის, როგორც დავუშვათ ჩვენი გვარი არის, ხო? ყველასთვის რთული იქნება. აქ უბრალოდ რაღაც ყველანაირი ჩვენი უნარები უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ მაქსიმალური შედეგი ამოვიღოთ. დავუშვათ ხარჯების ოპტიმიზაცია პირველია, ბუნებრივია, ხო? რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის აუცილებლად ხარჯების ოპტიმიზაცია. მეორე, რა თქმა უნდა, იმ პროგრამების გამოყენება, რომელიც ახლა არის შეთავაზებული. აი ახლა მაგალითად ჩემი თანამშრომელი რეკავდა ცხელ ხაზზე 15 ნოლერზე და
აი ისეთი ვინმე ეკაკოლბაიამ უპასუხა, აი უბრალოდ სახელდაგვარი ვკითხე გოგოს, ისეთი კვალიფიცირებული იყო ეს გოგო, ისეთი კვალიფიცირებული. უბრალოდ აი hotline-ზე ზარი, წარმოგიდგენიათ და საუბრობთ ახლა პროგრამებზე, რომლებიც არ ღირს რაღაც 1000 ლარი და ისე კვალიფიცირებულად უპასუხა სხვადასხვა ჭრილში, გინ ფიზიკური პირი, გინ იურიდიული, გინ კოოპერატივი, რომ უბრალოდ გაკვირვებული დავრჩი. და შესაძლებელი არის რაღაცა tools არსებობს ნამდვილად და მეორე ოპტიმიზაციის შემდეგ ალბათ უნდა გამოვიყენოთ ეს tools. მესამე უნდა გადავხედოთ ჩვენს ასე ვთქვათ კარგი გაგებით სტიგმებს ამ ღვინის ბიზნესში და უნდა ვეცადოთ სხვა თვალით შევხედოთ. ზოგადად ეს გჭირდება ისედაც ღვინის ბიზნესში, იმიტომ რომ უნდა გვესმოდეს ახლა ჩვენ ხა ქართულად საუბრობთ და ქართული აუდიტორია არის ჩვენი მსმენელი და ამიტომ ვაძლევთ თავისუფლებას ამის თქმის. ჩვენ არ ვართ ძალიან წარმატებული ღვინის ცივილიზაცია დღეს. ჩვენ გვაქვს კი ძალიან საინტერესო ისტორია, მაგრამ იმდენად ჩაციკლული ვართ ახლა დღეს მხოლოდ ამაზე, რომ ხანდახან გვავიწყდება კონტენტი, ანუ პროდუქტი. და დღეს ჩვენ ვერ დავიკვეხნით რაღაც დიდი ღვინოებით, აი Grand Cru, რასაც ქვია, რაღაც დიდებული ღვინოები, დიდი ღვინოები, great wines. ამ ღვინოებით ჯერ რბილად რო ვთქვათ ვერ წარმოუდგენელი სიტუაცია შექმნილი საინტერესო ამავდროულად დროს რაც ითხოვს ახლა ხომ გესმით ეს როგორი ბიზნესი არის ხო მე ჩემი შვილები არიან ჩართული ჩემთან ერთად 24-22 წლის ხო და ამათ რო უყურებ ახლა აი მათთვის დაუშვათ ეს დრო სხვანაირად მიდის ვიდრე ჩემთვის დაუშვათ 47 წლის დღეს დაწყებული ვენახი 4-5 წელი ეს არის პირველი ღვინო 7-8 წელი ეს არის უკვე პირველი მნიშვნელოვანი ღვინო და 15-20 წელი ეს არის დიდი ღვინო. ახლა წარმოგიდგენიათ რა ვადებზეა საუბარი. სანამ საქართველოს არ შექმნის დიდ ღვინოს, მანამდე ჩვენ არ შეიძლება რომ ჩავითვალოთ სოფლიო ღვინის რუკაზე რაღაც მნიშვნელოვანი ადგილის მქონე ქვეყანად. ისტორია კარგია, ქვევრის ტექნოლოგია, კულტურა ფანტასტიკურია. საფერავიც არაჩვეულებრივი ჯიშია. 525 ჯიშიც ძალიან კარგია. ჩვენი ტრადიციები ზოგადად გასტრონომიული ტრადიციები ფანტასტიკურია. თუმცა ამის გადაფასებაც არ შეიძლება ზედმეტად არსეთ ეს გადამლაშება, რომ აი და საუკეთესო და არიქა და ყველა კვდება და გაგიჟებულია და ამაზე კარგი არ არსებობს. ეს გვიშლის ხელს. ეგეთი რაღაც კუთხური ცოტათი მიდგომა ძალიან გვიშლის ხელს. და ჩვენ ხშირად ჩაკეტილი ვართ მე ხა იმიტომ გიყვებით რომ ეს კორონავირუსი უბრალოდ ეს ეპიდემიური კრიზისი ეს შეიძლება იყოს აი ამაზე დაფიქრების და უშუალოდ კარგი ხერხი დრო შესაძლებლობა ხო იმიტომ რომ ჩვენ ესე მარტივად თუ მივყევით ახლა ხო და მარტივად ვთქვით ინდუსტრიული მეღვინეობა და ლანძღეთით ამავდროულად შედით გერმანიაში სუპერმარკეტებში და 2-3 ევრო ნორმალური ღვინო ღირს. ჩვენ სანამ გვეგონება რომ 2-3-4-5 ევრო არის საშინელება ღვინო და შინით რაღაც შხამი ყრია. ხო, მანამდე ალბათ ბევრი არ გვეშველება რა. მეორეს მხრივ ჩვენ თუ მხარი არ დაუჭირეთ ცოდნით პირველ რიგში იმ პატარა მეღვინეებს დღეს რომელ გულანთებულნი არიან და ცდილობენ სოფელში ჩავიდნენ, ეხლა კორონავირუსს არ ჩაუყვანია მხოლოდ ხალხის სოფლებში, ხო, ბოლო 7-10 წელია ძალიან საინტერესო პროცესი მიდის, როცა ქალაქიდან ხალხი მიდის სოფელში, საცხოვრებლად შეიძლება არა, მაგრამ ვიღაცა ბიძაშვილი პომა, ბიძაშვილი მეზობელი, იქ პატარა ვენახი გაიჩინა, მაგრამ ამ ხალხს განათლება ჭირდება, რომ ნორმალური და კარგი ღვინო მიიღოს. საუბარი არ არის დიდ ღვინოზე, რა თქმა უნდა, მაგრამ არც თლად სახლის ღვინო არ უნდა იყოს და უშუალოდ ამ ხალხისთვის ისეთი ორიენტირი, რომ აი დამშვიდეს და დაწყნარდეს და ეხა გააკეთოს მარტივი სახლის ღვინო, რომელიც 3-4 ლარი შეიძლება გიდეს ჩამოსასხლელ მდგომარეობაში და მხოლოდ ლამაზი ეტიკეტით უკვე ჩათვალოს, რომ რადგან ის ქვევრი არის, ეს არის საკმარისი, რომ უკვე არიქა და რაღაც რეპუტაცია დაწეროს ქვეყნისთვის. აი ეს ორი ძალიან დიდი უკიდურესობა არის. ჩვენ კორონავირუსმა ის მოგვცა, ასე ვიტყოდი, როცა ასე ვთქვათ, აი ამ რამოდენიმე თვის განმავლობაში დაგვენახა, რომ შესაძლებელია მეტად მოვცილდეთ ამ რაღაცა ტაქტილურობას ინფორმაციის მიღებაში, თუნდაც ონლაინ სწავლა. თუნდაც გაგება რა ხდება სხვაგან, არ ვიცი, ალზასში, სადაც მალბოროში, სადაც ნაპაში და ასე შემდეგ, წარმოვიდგინოთ იქ რა არის, იქ რა ხდება, იქ როგორ არის ეს პროცესები და რაღაც
ისეთი დომესტიფიცირება გაუკეთოთ ამას. Რა თქმა უნდა, არ არის ზუსტი კოპირება არაფრის საჭირო, მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ ჯერ არა ვართ ღვინის რუქაზე, მეგობრებო. და არც ასე ახლოს ვართ ამასთან. ეხლა ძალიან რეალისტები უნდა ვიყოთ. უნდა შევეშვათ ამ ერთმანეთის ყალბშეგულიანებას, რომ დავიპყარით ის ბაზარი თუ ეს ბაზარი. ეს ასე არ არის. ჩვენ ჯერჯერობით ვართ ჯერ კიდევ რუსულენოვანი მეღვინეობის ქვეყანა, სამწუხაროდ, ძალიან დიდი მწუხარებით ამას. ჯერჯერობით გვაქვს ექსპორტის უდიდესი წილი, ეხლა ზუსტ ციფრს უბრალოდ არ მოვიყვან, მაგრამ უდიდესი წილი მაინც ეგრეთ წოდებული ტრადიციული ბაზრები, მაგრამ პარალელურად მიდის ძალიან საინტერესო პროცესი, როცა ხდება ჩვენი ღვინის პოზიციონირება აბსოლუტურად ახალ ბაზრებზე, რომლებსაც სულ სხვა მოთხოვნები აქვს, გაცილებით უფრო მაღალი მომხმარებლური, ასე ვთქვათ, სტანდარტი აქვს, ვიდრე რუსულენოვან ბაზრებზე. მე არანაირ შემთხვევაში არ ვაკნინებ არც ერთ, ასე ვთქვათ, პოსტსაბჭოთა ქვეყნის გემოვნებას, რა თქმა უნდა, არა, მაგრამ ძალიან განსხვავებული მიდგომები არსებობს, თუნდაც ღვინის სტილების მიმართ. ელემენტარულად, ეხლა ნახევრადკბილი ღვინოები, როგორც სტილი, ეს ძირითადად მაინც უფრო პოსტსაბჭოთა ქვეყნების, ასე ვთქვათ, გემოვნებაში ზის, ხო? ხოლო ეხლა იგივე დაუშვათ თეთრი ღვინო, ხო და ასე შემდეგ, ну, შეიძლება უფრო იყოს საინტერესო იგივე ევროპელებისთვის და ასე შემდეგ. ანუ აი ეს ბოლო წლების გარკვეული მარკეტინგული და საკმაოდ ეფექტიანი თემები ნელ-ნელა გვხვდის უფრო ცნობას. თუნდაც ის კვლევა ეხლა რაც ჩატარდა, ხო, 2018 წელს დასრულდა სახელმწიფოს დაკვეთით და პირადად ლევან დავითაშვილი იყო სააგენტოს თავმჯდომარე. ეხლა ნიშნის მოგების მიზნით ნამდვილად არ ვამბობ, მართლა უნდა რაც გაკეთდა და რაც მართლა დამსახურებულად აღსანიშნეს, უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად. რაც შეგვეშალა ახლა მე თუ სხვას ვინმეს, ხო? ესეც უნდა აღვნიშნოთ, მაგრამ ხარ შეიძლება თვალი დახუჭო ამასა და აქ არავითარ შემთხვევაში რაღაც პოლიტიკურ გემოვნებაზე საუბარი შეუძლებელი არის. ხო, ღვინომ არანაირი პოლიტიკური გემოვნება არ იცის და გაცილებით უფრო ძველი და დიდი არის, ვიდრე ნებისმიერი პოლიტიკური პარტია საქართველოში. ამ ერთმა კონკრეტულმა კვლევამ, რამოდენიმე წლიანმა, გააკეთა ძალიან დიდი რამ, როცა ეხა მარტივად ვიტყვი ძალიან, როცა ფრანგებს ათქმევინა, რომ კი, საქართველო არის ვაზის სამშობლო. ეს მოხდა, რომ ფრანგებს ათქმევინა. რა თქმა უნდა, იქ გარდა სააგენტოსი და ლევან დავითაშვილის და ასე შემდეგ, ხა ბევრი ორგანიზაციები იყო, ეროვნული მუზეუმი და ასე შემდეგ ჩართული, საკპატენტი და ასე შემდეგ, კიდევ რამოდენიმე, მაგრამ აი ეს ინიციატივა, ისეთი წყნარი, ძალიან აკადემიური, როცა ამდენმა მეცნიერმა და არა მხოლოდ მარკეტინგის სპეციალისტებმა, ჩვენ კარგად ვიცით ახლა, რომ მარკეტინგის, ღვინის მარკეტინგის სფეროს წარმომადგენლები, იგივე ღვინის წერილები, კრიტიკოსები დიდი ხანი ამას ამბობენ და GVS-მა ჯერ კიდევ 90-იან წლებში ჩამოიყვანა დიდი ღვინის მწერლები, ჰიუ ჯონსონი, სტივენ სპურიე და მათ თქვეს პირველად ასე დიდ ასპარეზზე, რომ საქართველო არის ვაზის ღვინის სამშობლო, ხო, ღვინის აკვანი. მაგრამ ეს უკვე მეცნიერული დადასტურება იყო, უამრავი სტატია მეცნიერულ ჟურნალებში. ანუ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მოხდა ის, რომ საქართველოს ღვინის აკვანი ეს მხოლოდ რაღაც მარკეტინგული სლოგანი კი არა, უცბად აღმოჩნდა პრაქტიკულად მეცნიერულად დადასტურებული ფაქტი. ეს ძალიან ძვირი ღირს ზოგადად. უბრალოდ ეხა საჭირო ამას დაეწიოს. ნუ კიდევ სხვა ქვეყნები ეხა ეს მოძრავი მუზეუმის თემა ბორდოში მოიხსენებათ იგივე სააგენტო სხვა ორგანიზაციებთან ერთად გააკეთა ეს გამოფენა საქართველოს პირველი ვენახი, ეს მერე გადავიდა იაპონიაში. ეს კულტურის ექსპორტია რეალურად, არა მხოლოდ ღვინის, ხო, ღვინო არის რეალურად უნივერსალური ინსტრუმენტი, რომელიც ესმის ყველას. ალიასკის მაცხოვრებელი იქნება თუ ახალი ზელანდიის ყველას. ამიტომ ამ ღვინომ ჩვენი კულტურის ექსპორტი გააკეთა რაღაც დონეზე. ეხლა იაპონიაში ამან რაც წარმატება რეალურად მიიღო და იაპონელების უცბად სადღაც მეგაბაიტები ტვინის და იკავებს საქართველოს ვაზის ესა ღვინის უკაცრავ სულ მეშლება სულ მინდა რომ ვაზის ასე თქვა, მაგრამ ნუ გასაგებია რომ ღვინის ხო ეს ძალიან ძვირი ღირს და კარგი. უბრალოდ ეხა შემდეგი უკვე ნაბიჯად სწორედ ჩვენ ხო ღვინის ბიზნესმა უნდა ამას დავეწიოთ იმ კუთხით რომ ეხლა შევთავაზოთ უკვე ისეთი კონტენტი, ანუ ისეთი ღვინო რომელიც იქნება პირველ რიგში კლასიფიცირებული და გასაგები ყველასთვის და რაც ეტიკეტზე წერია, ეხლა ეს შიდა მოხმარების არის ბუნებრივია, რასაც ვამბობ. რაც ეტიკეტზე წერია,
ეს უნდა იყოს ასე ვთქვათ, დაჯერებადი, რბილად რო ვთქვათ, და იქ თუ მუკუზანი წერია, ეს მუკუზანი უნდა იყოს და გასაგები უნდა იყოს მუკუზანი რითი განსხვავდება ნაფარეულისაგან და წინანდალი რითი განსხვავდება ვაზისუბნისაგან. უნდა ამოვიღოთ ეს ფანტასტიკური ძველი წიგნები, რომელიც უხვად გვაქვს, აი ხე დღეს ჩემთან მუშაობს არაჩვეულებრივი გოგონა, ერთი სპეციალურად ავიყვანე ლიტერატურული რედაქტორი, რომელიც მხოლოდ იმას აკეთებს, რომ კითხულობს ძველ წიგნებს, რომელიც ხა ისედაც ბიბლიოთეკა არსებობს, ღვინის ფანტასტიკური ხოხარბედიეს გაკეთებული თავის დროს და გიორგი კეგელიძის და გარდა ამისა კიდევ უამრავი წიგნები მაქვს ჩემი და იღებს რაღაც საინტერესო თემებს, ხო, ნიადაგებიდან დაწყებული და დამთავრებული დაუშვათ ღვინის ისტორიით და ასე შემდეგ. და უნდა შევძლოთ ამ კლასიფიკაციის დადება. ჩვენი ადგილწარმოშობები არ უნდა იყოს მხოლოდ რუსულენოვან ბაზრებზე რაღაც მიკუთვნილი დეფინიცია, რომლის უკანაც ძალიან დიდი კონტენტი იდგა, მაგრამ დღეს ისეთი დიდი კონტენტი ვილათ ვამბობ, ეხლა ძალიან ამას და გამგები გაიგებს, არ დგას. ეს პირველი უნდა გავაკეთოთ. თქვენ წარმოიდგინეთ, ეხლა ერთი წუთით საფრანგეთი, არ ვიცი, კოჯურონის და რაღაც შატონი დუ პაპის ან რაღაც მედოკის, არ ვიცი, რაღაც ლისტრაკაბის, ამის გარეშე შეუძლებელია. მეორე რაც უნიშნულოვანესი, აი ეს კლასიფიკაცია, ადგილწარმოშობები ხა ემატება კი, მაგრამ ამას არსებული ადგილწარმოშობების კონტენტიც დასაზუსტებელი არის. რა ნიადაგები, რა მიკროკლიმატი, რატომ არის ეს ასეთი სწორი საზღვრების შიგნით კიდევ სუბაპელასიონები, დიდი სამუშაოა ძალიან. სხვათა შორის ამას ავადსახსნელებელი საბჭოთა კავშირი აკეთებდა რეალურად და ის ჩვენი ქართველი აგრონომები ამას რეალურად აკეთებდნენ. ამის დოკუმენტებიც არსებობს, ხო? მეორე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის ქვევრი. ბოლო უნდა დავდოთ ქვევრის მარკეტინგული კლასიფიკაცია. ბოლო ნებისმიერი ადამიანისთვის გასაგები უნდა იყოს, რითი განსხვავდება იმერული, კახური, რაჭული და ასე შემდეგ ქვევრის ტექნოლოგიები. უნდა ჩემის აზრით, უნდა აი დაჯერებადი რაღაც აი credibility უნდა გავუჩინოთ იმას, რასაც წერია ეტიკეტს. ხო? უნდა განვასხვაოთ ორი ძალიან განსხვავებული ქვევრის ღვინოების სტილი, მხოლოდ ერთი მხრიდან ვიძახი ახლა, ხო? დაუშვათ იგივე ბუნებრივი ღვინოები და ღვინოები, რომლებიც კლასიკური ენოლოგიური გზით იქმნება. უნდა შევეშვათ ამ ერთმანეთში რაღაც ჭუბებს, როცა კანიბალიზაცია ხა წარმოიდგინეთ, ახლა ეს თქვენ რომ ახსენეთ ეს ინდუსტრიული ახლა ხუმრობით ვამბობ, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ინდუსტრიული კლასტერი კარგი გაგებით და მცირე მარნების კლასტერი ახლა ერთმანეთს ხშირად უნებლიეთ კანიბალიზაციას უწევენ. თქვენ რომ მოგასმენინათ ახლა ხანდახან რეებს შეიძლება ერთმანეთს რაფრაზები შეიძლება და იცით ორივე მხარე შეიძლება სადღაც გაუგო. ეხლა ადამიანი როცა 5000 ბოთლს აკეთებს რუდუნებით, ოღონდ კარგად აკეთებს ამას და ეს არ არის რაღაც პრიმიტიული სამლარიანი სახლის ღვინო ეტიკეტით. და ესე რომ გადაყოლილია თან და უცბად აღმოაჩენს დოლარნახევრიანს, თუმცა დოლარნახევრიანი შეიძლება კარგიც იყოს, ხო? ხე კიდევ ხელ გერმანიას მოვიყვანე, ხე გერმანია, ესპანეთი, იტალია, ხე შეუდარებლად ძლიერი ღვინის ცივილიზაციები არიან და ღვინის ეკონომიკები ვიდრე ჩვენ. და ეს ნორმალურია, მაგრამ ეს ნორმალური ღვინო უნდა იყოს. ისევე როგორც არ შეიძლება თქვენ დააწეროთ ეტიკეტს ქვევრი და გესხათ ძმარი სახლის ღვინო. ეს არის აი რომ კანიბალიზაცია არის ზოგადად ქართული ღვინოების, ასევე არ შეიძლება თქვენ აწარმოოთ დოლაროციანი ალაზნის სველი და შინ იყოს კატასტროფა. ანუ ეს ორი უკიდურესება, ხო, რაღაცნაირად უნდა დავალაგოთ ერთხელ და სამუდამოდ. ეხლა ქვევრის კლასიფიკაციას დავუბრუნდები, უნდა დავდოთ ეს კლასიფიკაცია, რომ ყველამ დაიცვას და გასაგები იყოს ეს. და შემდეგი, ყველაზე მეტი კრიტიკული, ეს არის ღვინის განათლება. სადაც კი არსებობს, მართლაც არსებობს ძალიან საინტერესო სკოლები სხვადასხვა მიმართულებებით. მათ შორის ჩვენცა გვაქვს ხო სომელიე სკოლა, ბევრი წლების განმავლობაში და ძალიან ბევრი ადამიანი გამოუშვია სკოლას, ხო? ასევე სომელიეთა ასოციაცია არსებობს, რომელშიც იმისთვის რომ სომელიეს სტატუსი მიიღო, ურთულესი გამოცდა არის ჩასაბარებელი და ძალიან ბევრი ადამიანს აქვს სკოლა დამთავრებული, მაგრამ ეს გამოცდა მხოლოდ დაახლოებით 30 ადამიანს აქვს ჩავარებული თელ საქართველოში. და აი ნახეთ მათი როგორი, ასე ვთქვათ, რიგი დგას ამ ადამიანებზე დასაქმების კუთხით.
დღეს. და ზოგი 2 და 3 ადგილას მუშაობს, იმიტომ რომ ესმის რომ ამ ხალხმა ხა ესეთი რთული გამოცდა თუ ჩააბარა, ხო ეს სულ სხვა რამეს ნიშნავს. ეხლა ვიდრე უბრალოდ დაუშვათ გართობისთვის სადმე ისწავლა, ხო პირობითად ვიზახი და მხოლოდ სახელისთვის ეხლა რაღაც გლამურული სიტყვა სომელია და ჭიქების ტრიალი ლამაზი. ეს მხოლოდ არ არის, ძალიან რთული სამუშაოა. და სომელია ზოგადად ეს არ არის ღვინის სერვისის ადამიანი მხოლოდ. ეს არის ძალიან განათლებული ადამიანი, რომელიც არის ღვინის ელჩი სინამდვილეში. და ეს არის რაღაც მედიატორი მწარმოებლესა და არა მხოლოდ ღვინის მწარმოებლესა და მომხდარების შორის, ხო? მაგრამ აქაც ღვინის ბიზნეს განათლება ჭირდება. ფანტასტიკური პროგრამები არსებობს, სხვათა შორის იგივე იგი GIZ-ის და უშუალოდ იგივე დუალური განათლების, პროფესიული განათლების ძალიან კარგია. უბრალოდ ამას მეპატრონის გაზრდა ჭირდება. ამას ჭირდება მომავალი ჭავჭავაძეების და ორბელიანების და ჯორჯაძეების და ასე შემდეგ გაზრდა. ეს გააკეთა იმავად სახსენებულმა საბჭოთა კავშირმა, ბევრ კარგთან ერთად ეგეც გააკეთა, რომ მესაკუთრე, აი ფრანგებს ფანტასტიკური სიტყვა აქვთ. ჩვენთან მეღვინეს ეძახიან ხშირად მხოლოდ იმ ადამიანს, ვისაც ენოლოგიური განათლება აქვს. ფრანგებისთვის მეღვინე არის მესაკუთრე, propriétaire იტყვიან. მაგათთან სიტყვა აი ჩვენი გაგებით მეღვინეს არ არსებობს, წარმოიდგინეთ. იძახიან winemaker. არსებობს მევენახე. ანუ ეხლა რომ წარმოიდგინოთ, ხო, მეღვინეს არის მეპატრონი სინამდვილეში. და მას ყავს უკვე ენოლოგი, რასაც ჩვენ მეღვინეს ვეძახით. მას ყავს მევენახე და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ღვინის ბიზნესის განათლება არის ყველაზე დიდი დეფიციტი, ჩემის აზრით და სწორედ მაგიტო 2 ნოემბერს ჩვენ ვიწყებთ ღვინის ბიზნესის კურსს. ეხლა ნუ ყველაფერმა გადაიცია ბუნებრივია და ეს უკვე ასეთი დასწრებული კურსი იქნება, სადაც შესაძლებელი იქნება ღვინის ბიზნესის იმიტომ რომ ეხლა ღვინის ბიზნესი ვისაც უნდა ის ვერ ისწავლის ეხლა 4 წელი ბაკალავრიატზე ბუნებრივია და ეხლა ბაკალავრიატიც უფრო ენოლოგიისა არის და მევენახეობის ვიდრე დაუშვათ ღვინის ბიზნესის თუმცა ახლა მაგის ელემენტები არის და იგივე აგრარულ უნივერსიტეტში და იგივე ტექნიკურ უნივერსიტეტში და კიდევ თვალსაზრისით სხვაგანაც არის პროგრამები დაუშვათ აი მევენახეობისა და ენოლოგიისა მაგრამ ღვინის ბიზნესი სადაც რამოდენიმე თვის განმავლობაში ეს executive ადამიანი რომელსაც ძალიან სხვა ბიზნესი აქვს და სხვა სამსახური აქვს ხო აი ეს რომ შეძლოს ისწავლოს მე ხა განგებ ამ კოვიდის თემაზე ცოტა გადავახტი იმიტომ რომ ჩვენ უნდა გადავახტეთ ამ კოვიდს და უნდა გვესმოდეს რომ ეს სამუდამო არ არის ხო ბუნებრივია ხა ესპანური გრიპი დამთავრდა ხო ჩვენ თუ ჩავიციკლეთ ჩემის აზრით ეხა რომ არიქა და ეხა უნდა მიშველოთ და უნდა გადამარჩინოთ ხო მე რა თქმა უნდა არანაირად არ გულისხმობ ეხა რაც წინა ვისაუბრება რაც ვისაუბრეს რა თქმა უნდა ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია და რაც კეთდება ეს პროგრამები ალბათ კიდევ უკეთესი შეიძლება ყოველთვის მაგრამ ეხლა მე რაც სოფლის მეურნეობაში მოვისმინე კიდევ ერთხელ ვადასტურებ რომ მართლა ძალიან საინტერესოებია ყველანი მაგრამ ჩვენ თვითონ უნდა ვეცადოთ ეხლა რომ ამ კოვიდიდან გამოვიტანოთ რამე საინტერესო თემები იმიტომ რომ ბევრი დიდი ქვეყნები ცოტა მოუქნელები არიან და ასე სწრაფად და ასე სხარტად შეიძლება ვერ მოერგონ ეხლა თქვენ როცა გააქვთ 120 მილიონი ბოთლიანი წარმოება ხო ახლა ვერ შეატრიალებ ამას უზარმაზარი ვალდებულებები და რაღაცა ვერ შეაბრუნებ ამას და ეხლა დიდ ღვინის ქვეყნებში სწორედ უზარმაზარი კორპორაციების წილი დიდი არის ასეთი ასე ვთქვათ ღვინის ეკონომიკაში ჩვენთან სხვანაირი სიტუაცია არის ჩვენთან შეიძლება უფრო რაღაც საინტერესო გამოსავალი ახლა ყველაფერზე ვერ ვისაუბრებ ბუნებრივია ჩვენ მუშაობთ როგორც მოკლეები არიან ჩვენი წარმოებები რა თქმა უნდა თან შანსი გვაქვს არაჩვეულებრივი 2018 წლის კვლევა მიხელა საქმე გააკეთა უკვე იციან ვინ ვართ უბრალოდ ჩვენგან ელოდებიან უკვე გამასინჯე ხა ეს შენი ღვინო ოღონდ გამასინჯეს ახლა მაგულისხმობ მარტო მხოლოდ ფიზიკურ გასინჯვას ეს ამას ძალიან დიდი credibility უნდა გქონდეს უნდა მესმოდეს რა არის შენი აპელაციონი და უნდა მესმოდეს რა არის შენი ქვევრის ღვინო ხა როგორც მინიმუმ ვიძახი და ამას ჭირდება აი საბოლოო აი წყალი რომ არ გაუვა ყველა მოთამაშეს რომ ჯერა ისეთი რეგულაციები სადაც აპელაციონი გასაგები იქნება ესაზღვრები რატომ არის რა განსხვავებულობას იძლევა კონკრეტულად და არა ისე რომ ხშირად ეხა წერია ღვინის აღწერაში და ტიპიური ჯიშური მახასიათებლები ორგანოლეპტიკაში ხო ნუ წარმოუდგენელია ხა ეს რომ სოვინიონ ბლანზე ხა ვიღაცამ ეს რო თქვას სოვინიონ ბლანი ისეთი ჯიში არის ყველა ეგრევე ხვდება ხო ჩვენც გვაქვს ეგეთი ჯიშები ხო ბუნებრივია და მეორე რა თქმა უნდა ქვევში უნდა დავლაგდეთ სანამ ჩვენ ქვევში ეგეთი აურზაური გვექნება როგორც დღეს არის ხო მანამდე ჩვენ ასე ვთქვათ ფრთხილი გაგულებით შევხვდებით თუ შეიძლება რომ ეს თემა ჩავშალოთ ცოტა მე გულისხმობ აი სწორედ კლასიფიკაციას აქაც
გასაგები უნდა იყოს სხვადასხვა ქვევრი თქვათ ესე რომ ეს არის საინტერესო და მთავარი ჩვენი სტილი ღვინის, ხო? მე გადავესესხები ერთ ძალიან კარგ ღვინის კრიტიკოს რობერტ ჯოზეფს, რომელმაც თქვა, ეხლა ბიგ ბენი და ინგლისი, ხო? ეხლა ინგლისში ბიგ ბენი ყველა მიცის და დანარჩენი ადგილები შეიძლება საერთოდ არ იცოდეს, მაგრამ ბიგ ბენი ქმნის ინგლისის ხო რაღაც იმიჯს და ასე შემდეგ. ესე შეიძლება გახდეს ჩვენი ქვევრი. ეხლა ბიგ ბენზე თქვენ წარმოიდგინეთ, ერთი მხრიდან აივანი იყოს მიშენებული, ერთი მხარე შავი იყოს, მეორე იყოს ყვითელი. აი, როგორი ბიგ ბენი იქნება ეს? ჩვენ გვჭირდება ქვევრის კლასიფიკაცია იმისთვის, რომ გასაგები იყოს ქვევრის ყველა ქვესტილი და ეტიკეტზე მითითებული ეს ქვესტილი გაძლევდეს შესაძლებლობას არ დაიბნე, როცა შენ სინჯავ ერთის მხრივ დაუშვათ ვიძახი. აი, ბუნებრივ ქვევრის ღვინოს წარაფისას პირობითად ვიძახი რა და უცბად სინჯავ კლასიკურ ჭურის ღვინოს სადღაც ოფჩიდან, რომელიც ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. ამიტომ და ესეთი განსხვავება ხო არის ხა ქვევრი და ჭური ელემენტარულად ეს ხო მხოლოდ არ არის დაუშვათ ჭურჭელი ხო ბუნებრივია, ეს არის ტექნოლოგია, იმერული კახური, ამასაც თავის ფანტასტიკური შინაარსი აქვს და ეხლა სხვა რეგიონებზე აღარ ვიძახი, ხო? ეგენი აუცილებლად გაწერილი განსხვავებული უნდა იყვნენ. მეორე არსებობს ქვევრის კლასიკური მეღვინეობა, ასე ვთქვათ, როცა თქვენ შეგიძლიათ, ახლა ცოტა ტექნოლოგიურად, ხო? დაუშვათ ღვინის მდგრადობაში სტაბილიზაციას ჩაერიოთ და დავარქვათ ამას კლასიკური ღვინო, ენოლოგიური, ჩვეულებრივი და არის კიდევ უძველესი არქაული მეთოდი, ხო, ქართული. ტრადიციული, სადაც პირობითად ვიძახი ჩარევა საერთოდ არ იყო, ხო? ეს ურთულესი ნაწილია ამ სტილის, ხო? და აქაც ხო უნდა არსებობს რაღაცა დაუშვათ დაშვებები და ხო უნდა არსებობდეს ელემენტარული განმარტებები, ხო? დაუშვათ, რომ ეს ეხა სახლის ღვინო, რომელიც შემოღებულია ტერმინი სახლის ღვინო, რო თარგმნოთ, ხო? ყველა ღვინის ბაზარზე სახლის ღვინო არის ყველაზე დაბალი კატეგორია ზოგადად. და რატომ უნდა მივანიჭოთ ეხა ასეთი ყველაზე დაბალი კატეგორია სახლის ღვინო, ისეთ ღვინოს, რომელსაც შეიძლება წარმოადგინონ და ბიგ ბენი გახდეს დღეს და ხვალ, ხო? და არიან ეგეთები რეალურად, ხო? და მრავალი ეგეთი განსხვავებები აქვს. ეხა აღარ საუბრობ თვითონ ვენახის მოვლის თემებზე და იგივე, ხო? ბიო, ეს არის ორგანული, ეს არის ბიოდინამიკა, მრავალი განსხვავებები არსებობს, რომელიც ჯერჯერობით ასეთი კლასიფიცირებული სახე მიღებული არ აქვს. გასაგები იყო ეგეთი ულტრალიბერალური მიდგომა თავიდან, სწორი იყო აბსოლუტურად, რომ რაღაც ნაკლები ჩარჩოები და შეზღუდვები ყოფილიყო, მაგრამ უკვე ნელა მოდის დრო, როცა ამას ითხოვს უბრალოდ ერთმანეთში რო ხალხს კონფლიქტი არ ქონდეს, წარმოიდგინეთ, თუნდაც ამიტომ არის საჭირო. ეხლა საფრანგეთი რომ საფრანგეთია, იმანაც უკვე ბუნებრივ ღვინოებთან დაკავშირებით მიიღო რეგულაციები. და უკვე არ არის ეს მხოლოდ რაღაც ასეთი ძალიან ვიწრო ნიშული პროდუქტი, არამედ გახდა უკვე ისეთი შეზღუდვები არსებობს უკვე, აი ნახავთ თქვენ როგორ აიწევს ნდობა მათ მიმართ და ეს რევოლუციური ნაბიჯი იყო, რომელიც ზუსტად რამოდენიმე თვის წინ მოხდა. მე ვფიქრობ, რომ აი ჩვენ ეს გვჭირდება, რაღაცა ეს სამუშაო გვჭირდება. და ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გადავახდეთ რეალურად ამას, იმიტომ რომ ახლა დღეს სხვანაირი დრო არის, ხო? ეხლა საქონელის მოძრაობა არ შეზღუდულა. არსებობს ინტერნეტი ელემენტარულად და ეხლა ყველა ფანტასტიკური რამე გააკეთა კოვიდმა, როცა მთელი ჩვენი ყურადღება დაიყვანა ერთ ეკრანამდე. თქვენ არ გქონდათ საშუალება და ცოტა ხანი კიდე არ გვექნება შესაძლებლობა დავუშვათ რომ გავიდეთ და სადღაც რაღაც ნახოთ სომელიას დაველაპარაკოთ რაღაც მოვისმინოთ ახალი რეგიონი აღმოვაჩინოთ ჩვენ იძულებული ვართ სამწუხაროდ შევიდეთ ეკრანში წარმოგიდგენიათ ეს ამხელა opportunity არის ასეთი პატარა ღვინის ცივილიზაციებისთვის როგორც ჩვენა ვართ მე აი ამ თემებზე უფრო ვფიქრობ სიმართლე გითხრათ ეს რამოდენიმე თვეა და რაღაც საინტერესო აზრები გამიჩნდა რა შეიძლება იყოს საქართველოსთვის ამაში ასე ვთქვათ საკეთილო ბუნებრივია გვექნება პრობლემები პირველი ჩემის აზრით რამოდენიმე თვეა არა ცოტა ალბათ უფრო მეტი ცირემარნები რომლებიც ორიენტირებული არიან უფრო ღვინის ტურიზმზე რა თქმა უნდა მათ პრობლემები ექნება და აი მე ვიტყოდი რომ აი რაღაც მთელი ერის უნდა გახდეს საზრუნავი რომ როგორღაც დავეხმაროთ ასეთი ტიპის მცირემარნეს თუმცა ეს შეიძლება დასაფიქრებელი იყოს სწორედ რომ
არ გახდეს საქართველოს ისეთი ქვეყანა, სადაც ღვინის ტურიზმი ჩაგრავს ღვინოს. ანუ მარანი, რომელიც იქმნება ღვინის ტურიზმისთვის, ის მთლად ღვინის მარანი ალბათ ვერ არის. ის ალბათ უფრო არის რაღაც ტურისტებზე ორიენტირებული ღვინის გასასინჯე ადგილი. ეს მარანი უნდა იყოს პირველ რიგში, ეს ღვინის წარმოება უნდა იყოს პირველ რიგში და უკვე ღვინის ტურიზმი მაპატიეთ ახლა შეიძლება ცოტა არაპოპულარულ რამეს ვთქვით, ეს მეორე ხარისხოვანი უნდა იყოს. თქვენ როცა აშენებთ მარანს იმისთვის, რომ წინასწარ იცით, რომ აქ ამას ახლა აკეთებ იმისთვის, რომ აქ უნდა მოვიდეს ხალხი, აქ უნდა იყოს კი ბატონო საინტერესო ატრაქციები, წვადები თუ ასე შემდეგ და კი ბატონო, მაგრამ თქვენ პირველ რიგში თქვენს ბრენდზე უნდა იზრუნოთ. ის თქვენი ღვინის მარანიც უფრო საინტერესო იქნება ტურისტისთვის, როცა მას ეცოდინება, რომ ეს მხოლოდ იმ ადგილზე მოსასვლელი რაღაცა დესტინაცია კი არ არის, მხოლოდ იქ ერთ ადგილას მოსასვლელი. არამედ ეს ღვინო იყიდება სხვადასხვა ქვეყნებში, ეს თავის ცხოვრებით ცხოვრობს ღვინო და ეს არის მხოლოდ დამატებითი და ეგეთი მაგალითები საქართველოში სხვათა შორის უხვად არის. უბრალოდ მე ცოტა განვიცდი ხოლმე, როცა მარნები შენდება აი ამ დანიშნულებით და არა ღვინის ბრენდის განვითარებით. და ღვინის ბრენდი უკვე დაჩაგრული ხდება აქ. არა და სინამდვილეში თუ ძლიერი ღვინის ბრენდი გექნება, თქვენთან ტურისტიც მეტი მოვა და სხვა შორის უფრო ჩაფიქრებული ღვინოზე ტურისტი მოვა, ვიდრე ეხა უცბად რაღაცა დალიო და სულ ერთია რა. აი ეს ამაში პოზიტიური იქნება, თუ შეიძლება ასე ცუდად ვთქვა, მაგრამ პოზიტიური იქნება და უშუალოდ ასეთი ტიპის შეზღუდვა და იმედი მაქვს, რომ არა და ეხა დრო არის ფანტასტიკური, რომ შეიძლება ღვინო გაყიდო რეალურად უფრო კარგად გამოიყენო ეს ადამიანების მომხმარებლების შევიწროებული ერთ ეკრანამდე დასული ეთერი. ხო, ჩვენ თვალები კიდევ ერთხელ ვიზახი, ხო, წარმოიდგინე ეს არის ეთერი, აი ეს არის ჩვენი ეთერი მხოლოდ ჯერჯერობით. და ეს რამოდენიმე თვეას დაგვრჩა. ხო, აი ამისთვის უნდა გამოვიყენოთ. და სხვა შორის ახლა რაღაცები კეთდება ამასთან მიმართებაში, ახლა ღვინის კომპანიების მხრიდანაც და იგივე საანგეტოს მხრიდანაც ახლა რაღაც კლიპები მზადდება რამოდენიმე ქვეყნებში და ეს ძალიან იმედისმომცემი არის. ეს დრო უნდა გამოვიყენოთ ხალხო და რა თქმა უნდა გავიჭიროთ და მე კიდე აი მცირე მარნებს რეალურად ძალიან დავეხმარებოდ იგივე ბანკების მხრიდან. ნუ ხა ბანკებს ეს ბუნებრივია თავის ეს ბიზნესი არის და ახლა ეს არ არის ქველმოქმედება, ბუნებრივი არის და აქაც რაღაც გარკვეული ელასტიურობა არსებობს და ეს კიდევ თუ უფრო ელასტიური იქნება, დიდი ღვინის კომპანიები იქნება ეს თუ საშუალო თუ მცირე, ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ჩვენი ბიზნესი არის ძალიან მრავალ წელზე გათვლილი. ანუ კიდევ ერთხელ ვიძახი, ახლა დარგვა ქონდა, ხო, ახლა გაზაფხულზე დაუშვათ და აი უყურებდი ახლა იმ ახალ 12 ჰექტარს, რომელიც გავაშენეთ, ხო, წელს რაც მოვასწარით, ხო? და აი წარმოვიდგინე ახლა, რომ აი 50 წლის ვიქნები უკვე, ახლა ჩემ თავზე ვლაპარაკობ, როცა პირველ მოსავალს მივიღოთ, რომელსაც არ გამოვიყენებთ თან. ხო, კიდევ კარგი რომ ჩვენ სხვა ვენახებიც აგვაქვს და უფრო ძველიც კიდევ ვიდრე ეს. მაგრამ ისე ხო ხვდებით რა ხანგრძლივი ბიზნესია ხე ადამიანები ხედავენ ამ გლამურს ხო აი გამოდის კაცკიფინებული სომელიე იყვება ფანტასტიკური ისტორიებს აგერ მეღვინე არის მაგრამ იმის უკან რა ჯოჯოხეთური შრომა ეს არ ჩანს და ამიტომ რაღაცნაირად აი კი უნდა მივეხმაროთ რა თქმა უნდა მაგრამ ჩვენ თავს უნდა მივეხმაროთ პირველ რიგში რა და აი ამ ფაქტორებზე ჩემი აზრით უნდა ვიფიქროთ რომ პირველი კიდევ ერთხელ გავიმეორებ აპელაციონების ანუ ადგილწარმოშობების აი trustable რომ გახდეს ისეთი ხანგრძლივი კვლევა ამასთან დაკავშირებით და დაზუსტება ბევრი რაღაცების მეორე ქვევრის კლასიფიკაცია საერო მიღებული რაც აუცილებელი არის მესამე მეტი იცით ერთ რამეს გეტყვით რა აი ეხლა ჩვენ რასაც ვაკეთებთ ეს ჩემ მოგონილი არ არის ბუნებრივია ეს დიდი ხანია ჩემ წინაპრები ამას აკეთებდნენ ბაბუა ჩემი ამბობდა ხოლმე ქართული ლეხი არის ორი ტიპისო ну ვინც ღვინოს აკენებდა ეხლა ხო იცით პატარა რაოდენობებით არის უნამუსო გლეხი და ნამოსიანი ნამოსიანი გლეხი როცა სახლის ღვინოს აყენებს როცა მას კარგი გამოუვა რა თქმა უნდა ის ამაყობს მეზობლებს გაასინჯებს მეგობრებს მაგრამ მას თუ ღვინო არ გამოუვიდა და ეხლა ხვდებით ეხლა ეს სახლის პირობებში დიდი რისკია ძალიან რომ ღვინოს შეეყაროს რამე დაავადება ის აგვინოს მალავდაო რომ ღმერთთან უკნეს ღვინო გასინჯოს რომ მას ღვინო არ გამოუვიდა და ნუ მაქსიმუმ ეხლა უკაცრავად ყველა ვიცით ეგ სახარჯო ღვინოთ იყენებდა რამეს თუ აშენებდა იქ მუშებს ასმევდა და ასე შემდეგ ეს არის ერთი მოდელი ქცევის მეორე მოდელი ქცევის იყო რომ გლეხს რომელსაც თუნდაც არ გამოუვიდა ეს ღვინო მაინც დაგიჯენდა
გიყვებოდა რომ ეს არის ფანტასტიკური, ეს ეგეთი უნდა იყოს. ეს არის ეს უნდა არაფერი არ გესმის. ეს არის ოღონდაც არაფერი არ არის იქ დამატებული, ნატური არის და მას ეგონა, რომ ეს ნატურობა არის საკმარისი პირობა იმისთვის, რომ ეს იყოს რაღაც ფანტასტიკური. თუ მას არაფერი გაურევია შიგნით, არადა ის ღვინო დაავადებული იყო. აი ღვინის ბუნებრიობა, ეხა ნატურალური ღვინოც ეს სადაო ტერმინია ძალიან. ჩვენ როცა ვლაპარაკობთ natural wine, ნიშნავს ბუნებრივ ღვინოს და არა ნატურალურ ღვინოს. ეგ არის ხა ისი ნამდვილი და სწორი კონტენტუალური თარგმანი, ხო? ჩვენ როცა ხმარობთ ტერმინს ბუნებრივ ღვინოს, ჩვენ რა თქმა უნდა მასში გულისხმობთ რაღაც კომპრომისებს გულისხმობთ ზადების კუთხით, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არ უნდა იყოს დაავადებული ღვინო, რომლის დარევაც შეუძლებელია. უნდა გვესმოდეს, რომ რაც არ უნდა ლამაზი ლეგენდები და რაც არ უნდა ფანტასტიკური ისტორიები დგას ღვინის უკან, ეს მაინც გასტრონომიული პროდუქტი არის, რომლის დარევა უნდა შეიძლებოდეს. და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ აი რაღაცა კომპრომისების ზღვარი გაგვაჩნდეს, რომ იმის იქეთ ჩვენ უკვე აღარ მივდივართ და ეს კომპრომისი არის სწორედ აი ეს კლასიფიკაციასაც ამას გაძლევს. ხო, ხა უდიდესი ორი ასე ვთქვათ, ქვე დიდი დინება არის, ხო, ქვევრის ღვინოში, კლასიკური ქვევრის მეღვინეობა, სადაც ენოლოგიურად გამართული ღვინოები არის ქვევრის და მეორე ბუნებრივი ღვინოს. ორივე აუცილებელია, ორივე ფანტასტიკურია. და ამიტომ ის კი არა რომ ბრძოლა იყოს მათ შორის, ხო, არამედ მათ შორის თანამშრომლობა და ურთიერთაღიარება უნდა არსებობდეს და უნდა გვესმოდეს, რომ შენ აი ამ სტილზე მუშაობ, შენ ამ ჩვენ მაგალითად ორივე სტილი გვაქვს. 98 ჩვენ დავიწყეთ რადიკალური ღვინოებით ჭურებში, საერთოდ არ ხმარობთ აბსოლუტურად არაფერს. ყავდა ახალგაზრდა გოგონა მეღვინე ასპირანტი, რომელსაც ერთი დღე არ უმუშავია მაშინ საბჭოთა რაღაც ღვინის ქარხნებში და ყავდა კონსულტანტი, ფანტასტიკური ცხონებული ქართული მეღვინეობის პატრიარქი, მართლაც გოგი თუშმალიშვილი, ბატონი გოგი თუშმალიშვილი და ეს ორი ადამიანი აბსოლუტურად უკომპრომისო, მაშინ თქვით, რომ ჩვენ გვინდა, აი ჩვენი წინაპრების ეგრეთ წოდებული ეს ნატური ღვინო. ოღონდაც ერთი დაშვებით. რომ ეს უნდა იყოს აუცილებლად დალევადი. და იმ შემთხვევაში, როცა ეს ღვინო არ გამოგდიოდა და იყო რა თქმა უნდა ეგეთ შემთხვევები და ჩვენ 2 წელი ქონდა საერთოდ რო არ ჩამოგვისწრებს არაფერი და სამჯერ ჩემი ხელით გადავაქცია 12 ლარიანი უსახელაური, უყურეში გვაქვს სამი ვენახი, ხო, 98-დან მოყოლებული. ხო, აი ამ ასე ვთქვათ, სხორტლზე აუცილებლად უნდა წავიდეთ. 2004 წელს მე მივხვდით, რომ მაშინ როგორ არ ვიცოდით ეს ტერმინი ბუდისტური ბუნებრივი ღვინო არ ვიცოდით არც ბაბუაჩემ არ იცოდა ეგეთი ტერმინი უბრალოდ ჩვენ ასე ვაკეთებდით ამ ღვინოს მარტო ჩვენ კი არა მთელი საქართველო ქლიანად მე გამოჩნდა ეს მოდური ლამაზი სიტყვები ხო რომელებიც ბევრი ძალიან კარგია და 2004 წელს ჩვენ უკვე კლასიკური მეღვინეობაც დავიწყეთ სადაც იყო აქცენტი აპელასიონებზე იგივე ტერუარებზე იმიტომ რომ ქვევრის ტექნოლოგია ისეთი ძლიერია და ისეთი ძლავრია ესე ვიტყოდი რომ ხანდახან მალავს ტერუარს კი არა, შეიძლება ჯიშსაც კი შეიძლება. ნუ ახლა იშვიათი ეს, მაგრამ მაინც განსაკუთრებით ბუნებრივ ღვინოში. და ჩვენ მაგალითად შიგნით მე შევარიგე რაღაცნაირად ეს ორი მიმდინარეობა. აი, ჩემი აზრით ეს უნდა მოხდეს ზოგადად, როცა ითქვას, რომ ეს ესეთია ეს მიმდინარეობა, ეს მეორე ესეთია. რაც და რა თქმა უნდა განათლება არის აი უნიშნულოვანესი და ვინც აი მოუწოდებ უბრალოდ რა ვინც აი ხვალდაზე გაპირებს ღვინის ჩვენთან სომელიე სკოლაში წარმოიდგინეთ 80% მოდის ადამიანი ვინც აპირებს ღვინის ბიზნესის წამოწყებას 80% სომელიე სკოლაში წარმოგიდგენიათ ამიტომ გადავწყვიტეთ ახლა ღვინის ბიზნესის კურსი რომელიც 2 ნოემბერს გაიხსნება იმიტომ რომ მივხვდით რომ ეს არის საჭირო სინამდვილეში და მე უბრალოდ ყველას მოუწოდებდი ვინც აპირებს ღვინის ბიზნესის დაწყებას რომ აუცილებლად ისწავლონ ვენახი, აუცილებლად ისწავლონ ღვინო და პირველ ეტაპზე მე კიდევ ურჩევდი არღის ეს ძალიან ძვირი არსებობს ფანტასტიკური მეღვინეები ძალიან აი მეღვინეობაში ჩვენ შეგვიძლია მევენახეობაში ძალიან გვიჭირს აი კატასტროფულად მინდა თქვა მაგრამ მეღვინეობაში უკვე არიან საქართველოში ნამდვილად ისეთი მეღვინეები ახლა ბევრი ჩემი მეგობარი ახალგაზრდა თაობების შვილები მათიც უკვე წამოვეწივნენ ხო გერმანიაში ნასწავლი ხო სხვა ქვეყნებში რომლებსაც უკვე აქვთ აი მართლა უთანამედროვე გამოცდილება არღის ეს კატასტროფული ციფრები და ჯობია როცა იწყებ მარანს ხო ნუ გვექნება ზედმეტი თავდაჯერებულობა რომ აი მე ხარ რადგან ჩემს ქვევრში ჭურში არაფერი შეურია ამას და გოგირდი არ დავამატე და რაღაცეები ესე იგი ეს არის ყველაზე კარგი ღვინო სოფლიოში ჯობია რომ ასეთ მეღვინეებთან კონსულტაციები გავიაროთ
ზოგს მოველაპარაკოთ და რაღაც part time შეიძლება დავეხმაროთ, მაშინ გამოგვივა შედეგი და მაშინ მივახცევთ რამეს. ეხლა მე არ მისაუბრია საერთოდ ნიადაგების შერჩევაზე და რაღაც ტერუარებზე და საძირეებზე და ჯიშებზე და რაღაც ეს კიდე ძალიან დიდი თემა, რომელიც სასტიკად გვიჭირს საქართველოში და ბოდიში ცოტა სხვაგან წავიყვან, ეხლა თქვენ ძალიან საინტერესო დაკავშირებით. პირიქით ჩალვა, მე ეხლა ვფიქრობდი და ძალიან გული მწყდება, რომ ჩვენ მხოლოდ 2 საათი გვაქვს ამ შეხვედრისთვის და მეტი არა, რადგან იმდენად ბევრი რამე გავიგე, თუნდაც ამ მცირე საუბრის შემდეგ, რაც მე არ ვიცოდი ღვინოზე და ღვინო ჩემი ინტერესის სფერო არის, როგორც დილეტანტის დონეზე, რა თქმა უნდა, უბრალოდ მოყვარული ვარ და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. მე მინდა პირიქით მადლობა. მე მინდა გადავიდე ბოლოს მაია სიდამონიძესთან. ჩვენ აბსოლუტურად ავწვით ყველანაირ გრაფიკს, რა თქმა უნდა. თუმცა ამას არ უნანობ და რასაც უნანობ წეღან უკვე ვთქვი და ალბათ დავარღვევთ იმ წინასწარ გაწერილ გეგმას რაც გქონდა და მე დარწმუნებული ვარ რომ მაიას ბოლო მიმოხილვაც იქნება ძალიან საინტერესო. ამიტომ ჯობია ალბათ რომ არ შევწყვიტოთ და დროში არ შევიზღუდოთ, ვიდრე ის გეგმა დავიცვათ აუცილებლად რაც გქონდა წინასწარ განსაზღვრული. მაია, მადლობა კიდევ ერთხელ შემოერთებისთვის და მინდა ესეთი კითხვით მოგმართო, მოკლედ რაც ბევრი ვისაუბრეთ სხვადასხვა მიმართულებებზე, როგორც განთავსების ობიექტებზე, ზოგადი მიმოხილვა ქვეყნის შიგნით, მათ შორის რეგულაციებზე, შალვას შესანიშნავი მიმოხილვა ღვინოსთან დაკავშირებით და მინდა ცოტა უფრო მაკრო დონეზე შევხედოთ ახლა ამ ყველაფერს. თქვენ იყავით, ნუ ეს გარდა იმისა, რომ პრაქტიკოსი მართული პარტნიორი ხართ, ახლა მე როგორც გავაკეთოთ, წარდგენა სასტუმრო და რესტორანი ტერასის. გარდა ამისა, საჯარო სამსახურში მუშაობით ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ და ფაქტობრივად თქვენ ხელში იქმნებოდა ეს ყველაფერი, რასაც ეხლა ჩვენ ვიმკით ბოლო წლების განმავლობაში, ხო? ეს ყოველგვარი რაღაც კომპლიმენტის გარეშე ჩემი რეალური მოსაზრება არის ესეთი და ვფიქრობ ობიექტურიც. მინდა უფრო მაკრო დონეზე შევხედოთ მაი ამ ყველაფერს, როცა ამბობენ რომ ჩვენ ვიქნებით კორონავირუსის გავლის შემდეგ ძალიან აქტუალური ქვეყანა ჩვენს რეგიონში თუნდაც და ზოგადად მსოფლიო რუკაზე, ხო? ტურიზმის თვალსაზრისით, რამდენად გვაქვს რეალურად შანსი ამისი, რომ მართლა ესეთი ქვეყანა ვიყოთ, ანუ რამდენად ვართ დღეს ეს ცალკე თემა, მაგრამ რამდენად გვაქვს შანსი, ანუ ეს კრიზისი ჩვენთვის ახლა რეალურად აჩენს შესაძლებლობას, რომ კიდევ უფრო პოპულარული ქვეყანა გავხდეთ, ვიდრე მანამდე ვიყავით. თუ ესეც შეიძლება იყოს ერთგვარი მოსაზრება, ესე დავარქვათ, რომელიც ცოტა შორს იყოს რეალობისგან და უფრო ნეგატიური მხარეები უფრო მეტი კონდეს, ვიდრე პოზიტიური მხარეები. მოგესალმები გიგა, პირველ რიგში მივესალმები მსმენელებს და მინდა ასე ვთქვათ აღნიშნო ის, რომ რეალურად დღესდღეობით ის განაცხადები და ასე ვთქვათ ანონსი, რაც გაკეთდა და მოლოდინი იქნება, არის მნიშვნელოვანი როგორც ბიზნესისთვის, ასევე ქვეყნისთვის, თუმცა რა თქმა უნდა, ყველა ხედავთ კონკრეტულ პრობლემებს და გამოწვევებს და როცა ჩვენ საუბრობთ, რომ საქართველო იქნება ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც მიიღებს ტურისტებს, მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად არ არის ეს უსაფუძვლო, ასე ვთქვათ, განცხადება, ჩვენ გვაქვს ამისი შესაძლებლობა და მინდა დავკონკრეტდე, რომ ეს არის მხოლოდ ამ ეტაპზე შესაძლებლობა, იმიტომ რომ მე პირადად ვფიქრობ, რომ ყოველი კრიზისის დროს, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებიც არის გამოწვევების, რომ თავი გავანებოთ და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შესაძლებლობა ვფიქრობ, რომ ჩვენ ფაქტიურად თავიდან პირველ ნაბიჯებს ვდგამთ კვლავ ისევ ინდუსტრიის განვითარებისთვის და ძალიან ბევრი მოცემულობა გარეთუში და ფაქტორი, ასე ვთქვათ, შეიცვლება ქვეყნის შეგნით ეკონომიკური მდგომარეობა, შეიცვლება კონკურენტული ბაზრის ტენდენციების სამახმარებლო ქცევა და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, ასევე გაჩნდება ახალი შესაძლებლობები კონკრეტულად მიზნობრივი ბაზრების კუთხით. ჩვენ თუ აქამდე მკვეთრად ვიყავით დამოკიდებული მეზობელ ქვეყნებზე და კონკრეტულ ერთ მეზობელ ქვეყანაზე, გვაქვს იმისი შესაძლებლობა, რომ დღეს უკვე როცა პირველ და თავიდან ვდგამთ ფაქტიურად გარკვეულ ნაბიჯებს, ეს დამოკიდებულება უკვე მინიმუმამდე დავუყანოთ და აქცენტი გავაკეთოთ აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებულ ბაზრებზე, სადაც ასე ვთქვათ,
ჩვენ დავაკმაყოფილებთ უსაფრთხოების იმ ძირითად კრიტერიუმებს, რაც ამ ბაზრებიდან მოგზაურებს ჭირდებათ და რომელიც პრინციპში საინტერესო ასე ვთქვათ კორიდორებს თუ ასე ვთქვათ დერეფნებს როცა საუბრობენ, მოხვდებით ამ დერეფნებში. ამიტომ ეს რა თქმა უნდა იქნება მე პირადად ვფიქრობ, რომ ძალიან ნელი პროცესი ეს არ იქნება, რომ ივლისში ჩვენ გავხსნით საზღვრებს და შემოვა ძალიან ბევრი ტურისტი. ამაზე იქნება სამუშაო კონკრეტულ ქვეყნებთან, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ როცა ჩვენ მიზნობრივ ბაზრებზე ვისაუბრებთ, სწორედ ერთ-ერთი კრიტერიუმი შერჩევისას იქნება უკვე არა მხოლოდ პირდაპირ რეისების ასე ვთქვათ არსებობა ან ვიზო მიმოსვლა, არამედ უკვე მესამე ახალი კრიტერიუმი შემოდის, რაც არის ასე ვთქვათ, რამდენად ქვეყანაში უსაფრთხო მდგომარეობა არის და რამდენად კონტროლირებადია ვირუსი, იმიტომ რომ პრინციპში დღეს საქართველოში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს კონტროლირებადია და ერთ-ერთი ასე ვთქვათ, წარმატებული ქვეყანაა, რომელმაც გარკვეულწილად მოახერხა კონტროლი ამ ვირუსის გავრცელების. იმედი მაქვს, რომ ჩვენ ვიპოვით და ამ შესაძლებლობებს მაქსიმალურად გამოვიყენებთ, იმიტომ რომ პრინციპში დასაკარგი დრო ალბათ არ გვაქვს კონკრეტულ განცხადებებს უნდა მოყვებოდეს კონკრეტული აქტივობები და ვფიქრობ, რომ დღეს ძალიან ასე ვთქვათ, ბევრი რაღაც არის ბუნდოვანი, თუმცა შეიძლება ამ პროცესშიც გარკვეული ახალი მიმართულებები გამოიკვეთოს, რაც ჩვენ დაგვეხმარება, რომ სრულიად ასე ვთქვათ, ახალ მიზნობრივ ბაზრებზე გავიდეთ, ახალი ტურისტული პროდუქტები განვავითაროთ და რადიკალურად შევცვალოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი სტრატეგია და პრინციპში ძველი შესაბამებიც გავიაზრეთ, იმიტომ რომ დღეს კი სამწუხარო ფაქტია, რომ ყველაფერი გაყინულია, მაგრამ გვაქვს იმისი დრო, რომ რაღაცეები, ასე ვთქვათ, დავგეგმოთ ახლიდან, გამოვასწოროთ და ინდუსტრია უკვე უფრო გრძელვადიანი მდგრადი განვითარებისკენ წავიყვანოთ. ძალიან დიდი მადლობა, მაია და ჩაგეკითხებით. თქვენ ახსენეთ რაღაც ახალი მიმართულებები განვავითაროთ, ხო? თუნდაც ტურიზმის მიმართულებით ეს ქვეყნის დონეზე არის საუბარი, რომ თქვა პოზიციონირება გავაკეთოთ რაღაც ახალი მიმართულებით, ხო? მე როგორც მივხვდი. აი რა შეიძლება იყოს ესეთი, აი თქვა ან რა იყო ისეთი მიმართულება, რომელიც არის ჩვენთვის ძალიან პერსპექტიული და აქამდე თქვა ამას ყურადღება ან ვერ ექცეოდა, ან არ ექცეოდა და გვაქვს ეხლა ამ მოცემულობაში უკვე რომ ამ მიმართულებით კარგად გამვითარდეთ და ჩვენი პოზიციონირება გავზარდოთ უკვე სოფლიო მასშტაბით. საქართველოს ყველამ ვიცით, რომ რესურსებიდან გამომდინარე საკმაოდ დივერსიფიცირებული ასე ვთქვათ ტურისტული პროდუქტები გააჩნია, თუმცა რამდენად ხდებოდა ამ ყოფის გამოყენება, ნამდვილად ვადასტურებ, რომ გარკვეულწილად რაღაც შეიძლება სათავგადასავლო ტურიზმი, კულტურული ტურიზმი ბოლო პერიოდში ღვინო და გასტრონომია უფრო ასე ვთქვათ წინ იყო, თუმცა იყო ასე ვთქვათ სხვა მიმართულებების, როგორც არის ეკოტურიზმი, აგროტურიზმი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის განვითარებისთვის, იმიტომ რომ ამის შესაბამისი რესურსი არსებობს და ვფიქრობ, მომავალში ალბათ ამ მიმართულებით შეიძლება უფრო გაჩნდეს მოთხოვნა სწორედ იმ გარემოებებიდან გამომდინარე, რაც დღესდღეობით ხდება გარშემო და რა საჭიროებებით შეიძლება უკვე მომხმარებელს გაუჩნდეს. ყველამ ვიცით, რომ აუთენტური გამოცდილებები ძალიან მნიშვნელოვანია და რაღაც ალბათ ეს კომბინაცია ამ ტურისტულ პროდუქტებთან და მიმართულებებთან და მოხდეს, თუმცა ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ რომელ ბაზრებთან ასე ვთქვათ დავიწყებთ მუშაობას, იმიტომ რომ თითოეულ ბაზარზე სპეციფიური სეგმენტებია, სპეციფიური მოთხოვნები აქვთ მათ და აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ სამხმარებლო მოთხოვნა რა იქნება, რომელიც ვფიქრობ რომ ასევე მომავალში რადიკალურად შეიცვლება და შეცვლის ასევე სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ჯერ არ ვიცი ძალიან ბევრი ჩვენი ასე ვთქვათ ბიზნესის წარმომადგენლის ბიზნეს მოდელს და ოპერირების მოდელსაც. ხო, აი ესეც ლოგიკური გაგრძელება ალბათ სადამდეც მიხვდეთ ახლა თქვენ რაღაცეები შეიძლება რადიკალურად და თუნდაც ეს იქნება мотиваტორი რომ ბიზნეს მოდელი შეიცვალოს, ხო? შალვასთან ერთად შალვა ალავერდაშვილზე მაქვს საუბარი, ბევრი ვისაუბრეთ სასტუმროებთან და რესტორანებთან დაკავშირებით, ხო? რა შეიძლება თუნდაც ამ მოკლევადაში და ეს არ იყოს გრძელვადიანი პერსპექტივა წლებზე გაწერილი რომ ბიზნეს მოდელის ცვლილება მოხდეს თუნდაც რაღაც პერიოდით, რა გარდამავალი პერიოდით და რა შეიძლება ეს იყოს თუნდაც სასტუმროსთვის, სადაც რეალური მიზნობრიობა არის განთავსება ადამიანის მიღება, გამასპინძლება და შემდეგ გასტუმრება, ხო? რა შეიძლება ამის ალტერნატივა იყოს, ეს ალბათ იქნება პრაქტიკული რჩევა თქვენი პრაქტიკიდან, მაია, თუნდაც ჩვენი მსმენელებისთვის.
ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება, რა თქმა უნდა, ფიქრობ იქნება ის საინტერესო გაიდლაინები, რაც ჩვენ წინ გველის. აქედან გამომდინარე ეს რადიკალურად შეცვლის ფიქრობ თვითონ ინდუსტრიასაც, იქიდან გამომდინარე, სტუმრად მას ვისაუბრობთ, აქ ძირითადი სერვის პროვაიდერები, რა თქმა უნდა, არიან ადამიანები და ადამიანური კაპიტალი არის ფაქტიურად მთავარი მამოძრავებელი ძალა ფაქტიურად ყველა ჩვენი ბიზნესის და კონკრეტულად როცა ჩვენ ვსაუბრობთ მოგზაურობაზე და ასე ვთქვათ ტურისტის სამოხმარებლო ქცევაზე, მისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის პერსონალიზირებული მომსახურების მიღება, ადამიანებთან ურთიერთობა, ადგილობრივების გაცნობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა დღევანდელი მოცემულობა, რომელიც ითვალისწინებს სოციალურ დისტანცირებას, უსაფრთხოების, სხვადასხვა საინტერესო გაიდლაინების გათვალისწინებას, ვფიქრობ, უფრო ასე ვთქვათ, შეამცირებს ამ კომუნიკაციას, უფრო ნაკლები რაღაც იქნება დამოკიდებული თუნდაც ადამიანურ კაპიტალზე იგივე. ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რაღაც შეიძლება ციფრულად იყოს მაგალითად სასტუმროში დარეგისტრირება, ეგრეთ წოდებული self-check-in-ი და self-check-out-ი გაკეთდეს, როგორც ეს იგივე ავიაკომპანიებმა გააკეთეს. შეიძლება სავარაუდოდ რაღაცა ელექტრონულმა, ასე ვთქვათ, სისტემებმა წინ წამოიწიოს, იმიტომ რომ გასაღებები, ასე ვთქვათ, ხელშესახები რო არ იყოს, რაღაცა მობილური შეიძლებაოდეს ოთახის კარების გაღება, იმიტომ რომ ნახე რომ ესეთი სისტემები უკვე ინერგება ერთჯერადი მენიუების მაგივრად, ასევე რაღაცა ციფრულ ელექტრონულ ფორმატში გადაინაცვლოს მენიუების ფორმატმაც, თუნდაც QR კოდის გამოყენებით. რა თქმა უნდა, ჰიგიენურ სტანდარტები სავარაუდოდ ბევრად უფრო გამკაცრებული იქნება და გაიდლაინების და ვფიქრობ, რომ ეს არ იქნება მოკლევადიანი, საკმაოდ გრძელვადიანი შეიძლება იყოს და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში მე როგორც ვხედავ, მაინც უფრო მომხმარებელსა და მომსახურე პერსონალს შორის ინტერაქციას შეამცირებს, რაც შეიძლება არ იყოს კარგი ჩვენი ინდუსტრიისთვის, იმიტომ რომ ერთ-ერთი მიმზიდველი ვფიქრობ ჩვენი ინდუსტრიის და ბიზნესისთვის სწორედ ეს არის და სავიზიტო პარადიც. მაგრამ ალბათ ჩვენ მოგვიწევს, ასე ვთქვათ, მომავალში ამ მიმართულებების დანერგვა და ახალ მოცემულობაში, ასე ვთქვათ, ბიზნესის ოპერირების სწავლა. ძალიან დიდი მადლობა, მაია. და ეხლა წეგანაც ვახსენე, რომ გეგმებს გადავუხვიეთ, დროით გეგმას გულისხმობ, რა თქმა უნდა და კითხვა-პასუხში ვეღარ გადავალთ სამწუხაროდ და ამისთვის დიდი ბოდიში მინდა მოვუხადოთ ჩვენს ფრენელებს. და ხოლმე ერთადერთი კითხვა არის, რომელიც შალვა ალავერდაშვილს მინდა შემდეგ დავუსვა, ეს მომივიდა ცალკე ეს კითხვა და მე თვითონაც ძალიან მაინტერესებს და გამოვიყენებ ამ შესაძლებლობას. მანამდე მინდა რომ ეხა უკნიდან წამოვყვეთ ისევ და წინა ვებინარების და ყველა მომდევნო რაც იქნება, მინდა დავასრულოთ ხოლმე ესე რაღაც პოზიტივით რა, ნეგატივი საკმაოდ ბევრია ჩვენს გარშემო სამწუხაროდ, ეს ბუნებრივად ხდება ბოლო პერიოდში და მცირე დაახლოებით 2-3 წუთიანი მიმოხილვა იმისი რა შესაძლებლობა არსებობს, რაც შეიძლება პრაქტიკაში აი საშუალო და მცირე ბიზნესმა ძირითადად ხო ამაზე არის საუბარი დღეს, იმიტომ რომ ყველაზე მოწყვლადი როგორც წესი ეს ამ ზომის კომპანიები არიან. მსხვილი კომპანიები ასე თუ ისე მაინც ახერხებენ რაღაც უფრო რაციონალური და უფრო პრაქტიკული გადაწყვეტილებების პოვნას. რა შესაძლებლობები არსებობს იმისთვის, რომ თქვათ ამ ადამიანებს მივცეთ იმედი და პრაქტიკაში რაღაც ჩვენი წვლილი შევიტანოთ, რომ ამ ადამიანებმა რაღაც ისეთი გააკეთონ, რომელიც მათ დაეხმარებათ ამ კრიზისის გადალახვაში. მაია, თქვენი დავიწყებთ და მე უკან წამოვყვები. ჩვენ ვიცაუბრეთ, რომ გარკვეულწილად დრო დაჭირდება ბიზნეს მცირე საშუალოს და დიდ ბიზნესაც თვით რეაბილიტაციისთვის, თუმცა ვფიქრობ ამ პერიოდში ასე ვთქვათ, გადარჩებიან ისინი, ვინც უფრო ინოვატორულად მიუდგებიან საქმეს და ალტერნატიულ გზებზე იფიქრებენ, ან ბიზნესის დივერსიფიკაციაზე იფიქრებენ და რეალურად იმ გზებზე, რომელიც დაეხმარებათ მათ თუნდაც რაღაცა ახალი და განსხვავებული შესთავაზონ მომხმარებელს და რა თქმა უნდა, კონკურენტული ფასები ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რაღაცა დღეს ალბათ უფრო ინოვატორები გაიმარჯვებენ ბაზარზე და მცირე და საშუალო ბიზნესმაც ალბათ რაღაცა განსხვავებულზე და ახალზე უნდა იფიქრონ, რა შეიძლება შესთავაზონ დღეს მომხმარებელს, რაც ასე ვთქვათ, მათ შემოსავლის გარეშე არ დატოვებს. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მარია. ეხლა უკვე წამოვყვებ მე როგორც თქვი და შალვა ხეცურიანთან მინდა ანალოგიური თხოვნით მოგმართოთ შალვა. დიახ. თქვენც მინდა ანალოგიურად თხოვოთ? დიახ.
თავიდან რომ თხოვთ უკაცრავად. კი, თავიდან თხოვთ. მოკეთ, მინდა რომ პოზიტივით დავასრულოთ. რა და ძალიან მოკლედ 2-3 წუთით, ისე რომ 6-7 საათამდე ჩავეტიოთ ყველა სპიკერი ერთად. ვთქვათ, რა პოზიტივი შეიძლება დავინახოთ ამ ყველაფრისგან და რაღაც დამაიმედებელი უთხრათ მოკლედ ჩვენს მსმენელებს. პოზიტივი ალბათ ის, რომ ასეთ დროს რაღაც ნამდვილი ღირებულებები უფრო გამოდის წინა პლანზე. მე ჩემს გამოცდილებას გეტყვით, რომ ასეთი დაკავებული მე კოვიდამდე არ ყოფილვარ ნამდვილად გეუბნებით. ეხლა ეს არის თორნოსფერო ყველასთვის, ასე ვთქვათ, ფამილიარ ვართ ძალიან და გვიყვარს კიდეც როგორც მოხარებლებს, მაგრამ თურმე იმდენ დროს ვატარებდი ბოდიშხტი სათილებზე და ვახშბებზე და შეხვედრებზე, ყველაფერი ონლაინ რომ არის გადასული, ეს არის ძალიან ფოკუსირებული ვართ საქმეზე, კონცენტრირებული. მე ვიტყოდი ერთ რამეს რა, რომ მოდით მართლა ღირებული რაღაცები შევქნათ. შეიძლება ეს შანსი იყოს იმისთვის, რომ დავფიქრდეთ რა შეიძლება ეგ ძელვადიანად რამ შეიძლება იმუშაოს. ყველას არა გვაქვს რა თქმა უნდა იმის რესურსი რომ დავჯდეთ 6 თვე შემოსავლის გარეშე და 1 წელი ძალიან ძნელია ეს. მაგრამ ეს მოცემულობა ამას უნდა შევეგუოთ. გამოვიყენოთ ის პროგრამები რაც არის. შევეცადოთ რომ რაღაც ახალი თემები მოვიგონოთ. ხო იცით ნათქვამი არის ებრაელს აქვს ნათქვამი ხა ესეთი ხუმრობა არის ეს, მაგრამ ფშიერი ქართველის twin-ი მომცაო. შეიძლება სწორედ ეგ შემთხვევაა ეხა, რომ რაღაც მოვიფიქროთ ახალი თემები, ახალი რაღაც კრეატივები. ღვინოში ეხა არის ძალიან საინტერესო შესაძლებლობები რეალურად. განსაკუთრებით რაც აი ამ მეცნიერულმა კვლევამ გააკეთა და ამ მოძრაობა მუზეუმმა ჯერ ქვეყანაში, როცა ჩვენ უკვე დაგვინახა ხალხმა, რომ ეგეთები ვარსებობთ საერთოდ. და ეხა უკვე მოდით შევთავაზოთ რაღაცა საინტერესო პროდუქტი, უნივერსალურად გასაგები ყველასთვის და ამავდროულად ძალიან აუთენტური და ძალიან ქართული. და მიუხედავად განათლებას, ეხა განათლებისთვის, აი ყველაზე კარგი დრო არის განათლებისთვის დასახარჯად. თუნდაც ონლაინ განათლება, ხო ეხა ჩვენ ძალიან მოგწონს ეს და ჩვენი სკოლა ნაწილობრივ გადავიდა ონლაინ განათლების თემაზე ზოგიერთი მიმართულებებით, ხო და აი ფანტასტიკური დრო არის. იგივე მარკეტინგში, იგივე ღვინის მარკეტინგში, იგივე დაიჯიტალ მარკეტინგში. მოდიში შეგაწყვეტინებთ, ეხლა თქვენ რო საუბრობთ, Facebook-ზე ჩვენი ლაივი მიდის პარალელურ რეჟიმში და მოიწერა ერთ-ერთმა მაყურებელმა დავინტერესდი ღვინის სკოლით და სად შეიძლება ამაზე ინფორმაცია მოვიძიეო და მოიწეროს ხეცურიანის სომელიეს სკოლა, ასეთი გვერდი არის Facebook-ში, ხეცურიანის სომელიეს სკოლა, ან საქართველოს სომელიეთა ასოციაცია და მას უპასუხებენ. ეს არის კარგი დრო და ვეცადოთ მიუხედავად ურთულესი გაჭირვებისა. იცით რა, გაჭირვება არ გამოიხატება მხოლოდ იმაში, რომ ადამიანს რაღაც აშკარად ეს ეთყობოდეს, ხო? შეიძლება კარგად ჩაცმული, არაჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, გარემოში მყოფი ადამიანი იყოს და სულ არ ეთყობოდეს გაჭირვება, მაგრამ მას უკან მრავალმილიონიანი კრედიტები ქონდეს. ანუ ასე მარტივი სათქმელი თემა არ არის. ეხლა ყველასთვის დიდი გაჭირვება, რაც უფრო დიდი აქვს ბიზნესი ადამიანს, მით უფრო დიდი აქვს სირთულეებიც. და ამიტომ უბრალოდ უნდა ვთქვათ, რომ კი არსებობს ეს ვირუსი, უნდა შევეგუოთ ამას, მივიღოთ და ვეცადოთ, რომ რაღაც სარგებელი გამოვიტანოთ პირველ რიგში განათლების მიღებით და მეორე რიგში რაღაც საინტერესო ახალ-ახალი ინსაიტების მოგონებით ჩვენ მიმართულებებით. მე ესე ვიტყოდი რა. ძალიან დიდი მადლობა შალვა კიდევ. მადლობა თქვენ. შალვა ალავერდაშვილთან გადავალ და იმ ერთ კითხვას დავსვამ, რომელიც მეც ძალიან მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. მოკლედ იყო ესეთი კითხვა შემოსული, რამდენად შეუწყობს ეს პროცესები ხელს, რომ ბიზნესები დარეგისტრირდნენ, ну გათეთრდნენ, ესეთი ის იყო ტერმინი ნათქვამი, მაგრამ რეალურად დარეგისტრირდნენ. მოგახსენებთ, თემა ესეთია, როგორც კი ნებისმიერი ბიზნესი თეთრდება ხალხში. აი რომ წარმოვიდგინოთ, თქვენ სახლში გააკეთეთ პატარა მცირე ზომის 3-4-5 ნომრიანი guest house, family house, რომელიც სეზონზე მუშაობს 2 თვე და 3 თვე, ხო? ну მეტი არა. და თქვენ თვითონაც იმ სახლში ცხოვრობთ, ახლა 2-3 ნომრს აკირავთ რა. როგორც კი რეგისტრირდებით, პირდაპირ თქვენი კომუნალური გადასახადები თითქმის სამაგდება და გადადის იურიდიული პირის ტარიფზე. მე პირადად პირდაპირ ვიძახი ახლა ფაქტის შეიძლება ვთქვა, მე რომ ჩემს სახლში გავაკეთო რაღაცას, მეც შავად ვიმუშავო. იმიტომ რომ ჩემი თავისთვის მოსახმარ ელექტროენერგიას, გაზს და წყალს უბრალოდ იმ 2 თვიანი სეზონის გამო მე იურიდიული პირის ტარიფზე არ გადავიყვან. აზრი არ ექნება ამას ჩემ მუშაობას. ამიტომ ერთ-ერთი ეს არის ყველაზე დიდი შემაბრყოლებელი თუ რამე არსებობს ქვეყანაში, ეს არის სემეკი,
სემეკის მიერ ესე ვთქვათ ჩამოუყალიბებელი მდგომარეობა ჩვენ ძალიან დიდი ხანია ამასთან დაკავშირებით თითქმის 2010 წლიდან შემიძლია ვთქვა რომ სულ მუდმივ ესე ვთქვათ კომუნიკაციაში ვარ სულ მუდმივ მოთხოვნაში ვართ რომ ეს თემა გავიტანოთ რომ რაღაცა 6 ნომრამდე გესტაუსები 6 ნომერი საიდან მოდის ჩვეულებრივ ქართული სახლი შეიძლება გადააკეთო შიგნით გამოდის 6 ნომერი მეტი არ გამოდის ფიზიკურად თავისი ესე ვთქვათ სველი წერტილები და ნორმალურ ესე ვთქვათ პატარა გესტაუსად რო გადააკეთო როგორც კი ეს სახლი შენი სახლი იწყებს რაღაცა იურიდიულ მომსახურებას ანუ სტუმრების მიღებას პირდაპირ ხდები როცა თუ გინდა რომ თეთრი გახდე პირდაპირ ხდები იურიდიული პირის ტარიფის გადამხდელი და ანუ ეს არის ნონსენსი იმიდან გამომდინარე რომ რაღაცა სხვა რეალობაში გადაყავ საერთოდ და საერთოდ აღარ გინდა მე ის ბიზნესი იმდენ რო გისამაგდება გადასახადები ხო და რეალურად ეს არის ყველაზე დიდი შემაბრკოლებელი ამ ეტაპისთვის გათეთრების მოდი ახლა თქვენ გაშავებით ტერმინები ვიდობართ ეს არის თემა პოზიტივი თუ ვინა დავამთავროთ თემა ესეა რომ მე იმ ობიექტებში სადაც გავიხსნა დარწმუნებული ვარ და ჩემ მომარაგებლებს სულ ყველასთან ტრენინგი ჩავატარებ რომ არც ერთი სხვა ქვეყანაში შემოტანილი პროდუქტი არ ვიყიდო და მინდა რომ ყველა თეთრი რომელიც ჩემი ობიექტიდან გავა წავიდეს საქართველოში და დაეხმაროს ნებისმიერ გლეხს ანუ ნებისმიერ პროდუქტი რასაც ვიყიდი ჩემთვის იქნება მთავარი мотиваცია რომ ქართველ ადამიანს დავეხმარო საქართველოს მოქალაქეს დავეხმარო ფული ქვეყნიდან არ გავიდეს იმიტომ რომ ადრე შეიძლება რაღაცა იმდენი ის ქონდა რა ქვია იმდენ რაღაცებს ყიდულობდით რომ ამაზე ერთი არ ფიქრობდი მეორე ფიზიკურად შეიძლება საქართველოს არ ვერ დაეკმაყოფილებინა და ეხლა არ მგონია მაგხელა მოთხოვნა იყოს და ვინმეს კონდეს მაგხელა მოთხოვნა ამიტომ გადავალთ შიდა ბაზრის მოხმარებაზე და ამით გავაძლიერებთ და დავეხმარებით ერთმანეთს ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი თავარი თვისება იქნება რა ძალიან მაგარი გზავნილია და მე მგონი ყველა თუ ამას გავითვალისწინებთ იქნება ძალიან კარგი მადლობა შალვა და ლევანიც მე მგონი ჩვენთან არის დიახ აქა ვარ ლევან თქვენი დავიწყეთ და მინდა რომ თქვენი დავასრულო ისევ თქვენგანაც ველოდები პოზიტივს ანუ რა გააკეთოს ადამიანებმა რომლებიც ჩართული არიან ამ საქმეში როგორც ბიზნესით ასევე დასაქმებულები არიან რითი დაიმშვიდონ თავი ოღონდ რეალურად რომ თქვა აი ეს რთული პერიოდი რაღაცნაირად გადააგორონ როგორ გითხრათ ანუ ალბათ უფრო რაც არის ნაწილი ცოტა ხასიათზეც უნდა გადავიდეთ ჩვენი ქართველი ერის იმიტომ რომ ზუსტად ამ დროს ვლინდება იმ ანუ ერის ხასიათი და ჩვენა გვაქვს ესეთი თვისება რომელსაც ქვია სიჯუტე ზოგადად ქართველებს და ამას ყველა მიმართულებით ცუდად თუ კარგად ძალიან ვიხედებთ ყველაზე კარგ დროსაც კი და ხშირად ეს სიჯუტე ხელს გვიშლის აი ახლა გვაქვს მომენტი როდესაც ეს სიჯუტე სწორედ შეგვიძლია გამოვიყენოთ და მაქსიმალურად ჩვენი სიჯუტით შევძლოთ ის რომ შევინარჩუნოთ ეს ყველაფერი რაც გვაბადია და რაღაცნაირად წინ გადავდგათ ნაბიჯები. სიჯუტე გმართებს ყველას ბიზნესში და მაქსიმალური ლევან თქვენი ხმა ისმის, უბრალოდ აღარ ისმის. რა ვიცი ხა მე რა გითხრათ ჩემი საყვარელი ასე ვთქვათ ერთ-ერთი ბობ დილანი და ბობ დილანის ისმის ჩემი ხმა? ეხლა ისმის უკვე. დიახ, სად გამიწყდა ბოდიშით? მე მგონი სულ რაღაც 4-5 სიტყვა ვერ გავიგეთ დანარჩენი ისმოდა. დიახ, ანუ მოკლედ სიჯუტე უნდა გქონდეს ბიზნესში და აი მთელი ძალებით უნდა მოვიფკრიკოთ ეს სიჯუტე და მაქსიმალურად შევძლოთ რომ ჩვენი ბიზნესი არ გაქრეს და ყველა ძალები მოვიხმოთ ამისთვის და რა გითხრათ, ანუ ბობ დილანი არის ჩემი საყვარელი მუსიკოსი და არაფერია ესეთი სტაბილური როგორც ცვლილებები. ანუ ესეთი რაღაცა აქვს ლევანის ხმა დავკარგეთ ისევ. და ზუსტად რა ეს
წვევა ჩვენ ვიხენ გესმით? ისმის ხო? კი, ის მოკლედ სიჯუტე გმართებს და ანუ არაფერია ისეთი სტაბილი როგორც სრულებები მეთქეს მინდო და მეთქვა ბობდილანსა აქ ნათქვამი და ნამდვილად რა ეს ანუ ეს სრულებები გამოიწვევს ძალიან ბევრ კარგ რაღაცას, რაზეც შალვა ლაპარაკობს, რაზეც შალვა ხეცურიანი საუბრობს, რაზეც მაიკო საუბრობს, ეს არის ახალი გამოწვევები და ანუ აი ამას უნდა კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ მთელი ძალებით რამენაირად გადავდგათ წინ ნაბიჯები. დიდი მადლობა. პირიქით, ძალიან დიდი მადლობა ლევან თქვენს და დანარჩენ ჩვენი პანელის მონაწილეებს, ასევე ყველა იმ მსმენელს, რომელიც ჩვენთან ერთად იყო მთელი ამ 2 საათის განმავლობაში და ისე გავიდა ეს 2 საათი, სიმართლე გითხრათ, ვერც ვიგრძენი, იმდენად საინტერესო საუბარი იყო. ბოდიშს ვუხდით ჩვენს მსმენელებს, რომ ვერ უპასუხეთ კითხვებს და ესეც იმის გამო მოხდა, რომ ესეთი საინტერესო საუბარი გაიმართა და მე უბრალოდ თავს უფლებას ვერ მივცემდი, რომ ეს დროში შემეზღუდა რომელიმე პანელის რომელიმე მონაწილე. უღრმესი მადლობა მონაწილეობისთვის, ბატონებო და მაია და მოკლედ აქვე ვიტოვებ უფლებას გთხოვოთ, რომ კიდე ჩვენ აუცილებლად გავაგზავნებთ ამ თემასაც და სხვა თემებსაც და სამომავლოდ ისევ დავიტოვებთ იმედს, რომ გიხილავთ ჩვენთან სტუმრად. ვებინარებს გულისხმობ და შეიძლება დიდი მადლობა თქვენ. მადლობა და აგერ ალზასულიერის ლინკით. მადლობა და ეს ყოველდღიურ დადებას დავამატებ. რამოდენიმე კითხვა იყო სასტუმროს გაიდლაინების დადებასთან დაკავშირებით და ჯერ ოფიციალურად არ დადებულა, მაინც რომ იცოდნენ. მადლობა ამისთვის. წარმატებები მთელს ტურიზმის ინდუსტრიას. კარგად გრძანდებოდეთ. აღვამდის. დიდი მადლობა შენ და ლოიალტეს ესეთი კარგი